მილიონები აღჭურდა ჩვენ ბანკები გვაქვს იმდენი ზარალი გითხავთ პოლიტიკური პლურალიზმი წარმოადგენს დემოკრატიული საზოგადოების არსებობისთვის უმნიშვნელოვანეს ფაქტორს, რომლის ფარგლებშიც უზრუნველყოფილია აზრთა, შეხედულებათა, ღირებულებათა მრავალფეროვნება, სადაც კონკრეტულ ჯგუფებს აქვთ შესაძლებლობა და თავისუფლება გამოხატონ თავიანთი პოლიტიკური შეხედულებები და აქტიური მონაწილეობა მიიღონ პოლიტიკურ პროცესებში. დემოკრატიასა და პლურალიზმს შორის კავშირი სასიცოცხლო მნიშვნელობისაა. რამდენადაც სწორედ დემოკრატიის მოთხოვნაა თითოეული ადამიანი საკუთარი განსხვავებული შეხედულებითა და ღირებულებებით. თავისუფლად უკავშირდეს ხელისუფლებას, მიიღოს მონაწილეობა სახელმწიფოს მართვის პროცესში ცენტრალურ თუ რეგიონულ დონეზე. პლურალიზმი საკუთარ თავში გამორიცხავს მხოლოდ ერთი ჯგუფის შეხედულებისა თუ ღირებულების დომინირებას საზოგადოებაში სხვათა დუმილის ხარჯზე. თუმცა, ამის იმისთვის, რომ პოლიტიკური პლურალიზმი იქნეს უზრუნველყოფილი, აუცილებელია ქვეყანაში შეიქმნას გარემო, რომელიც პირველ რიგში მისი არსებობის საშუალებას იძლევა. ხომ არ იცით, ვინ არის ავტორი ამ ტექსტის, ხო არ გეცნობათ, ვინმე ეს ხო ვერ გაიხსენებთ? თომას ჯეფერსონი? არა, თქვენ ხართ ბატონო ძაძა, მომხსენებელი მოსამართლე იყავით ამ საქმეს. მადლობა. შევადარე თავი. ძაძა. ნუ ახლა ამერიკის მესამე პრეზიდენტად მე მაგის საშუალება არ მექნება, მაგრამ თუ რა თქმა უნდა თქვენ განაცხადეთ. დადებითად. უახლოეს მომავალში არ მექნება. თუმცა მთავარია ციტირებენ ბატონო ზაზა თქვენს გამონათქვამებს. ფაქტი ეს არის. ეს საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარი ზაზა თავაძის დღევანდელი მოსმენის კადრები იყო. საკუთარი ციტატები პოლიტიკური პლურალიზმის შესახებ, რომელიც მას გიორგი მშვენიერაძემ წაუკითხა, როგორც ნახეთ თავაძეს თომას ჯეფერსონის ეგონა. ღია მოსმენები, რომელიც უკვე სანახაობად გადაიქცა. ეს რეაქციაა, რომელსაც ყოველ სამშაბათს და ხუთშაბათს წარმოგიდგენთ მე, ჟურნალისტი ინგა გრიგოლია. მთელი ქვეყანა საქართველოს გენერალური პროკურორის დიპლომით ერთობა და ამაოდ დაეძებს მის თანაკურსელებს. ერთობა და თან ბრაზობს იმ ტრაგიკომედიაზე, რასაც გუში მთელი დღე ვუყურებდით. გენერალური პროკურატურა კი სწორედ ბატონი შალვა თადუმაძის მეთაურობით სასამართლოებსა და გამოკითხვებზე დაატარებს ყველა იმ ტელეკომპანიის დამფუძნებელს, რომლებზეც ხელისუფლების გავლენა და ჰეგემონია არ ვრცელდება. TV პირველის დამფუძნებელს და მის მამას, მთავარი არხის და ფორმულას დამფუძნებლებსა და ხელმძღვანელებს პლუს ჟურნალისტებს. შალვა თადუმაძემ, რომლის სტუდენტობის დროინდელი ვერც ერთი ჯგუფელი ამ წუთამდე ვერ მოინახა, საკუთარი საქმე გააკეთა და ახლა უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარეობას უმიზნებს. სავარაუდოდ გახდება კიდეც რეალობა, რომელშიც ვცხოვრობთ, მართლა ტრაგიკომედიას ემსგავსება. ესაა ქვეყანა, სადაც კრიმინალები პოლიციელებთან კრიმინალურ საქმეებს ალაგებენ და პოლიციელებისვე მონაწილეობით იტაცებენ და კლავენ ადამიანს. ესაა ქვეყანა, სადაც აქციის დარბევაში მხილებულ პოლიციელებს ციხიდან ათავისუფლებენ, თავად კი აქციის მონაწილეებს ჯანმრთელობის რთული მდგომარეობის მიუხედავად საკანში ტოვებენ. ესაა ქვეყანა, სადაც 20 ივნისის დრამატულ მოვლენებზე უფრო მეტი პოლიციელი ცნეს დაზარალებულად, ვიდრე ათეულობით დასახიჩრებული ახალგაზრდა. ესაა ქვეყანა, სადაც გენერალური პროკურორი მაკო გომურზე, რომელსაც თვალი დარბევისას დააკარგინეს, ასეთ რამეს ამბობს, რომ გომურსა და სხვა დაშავებულებს ამ დრომდე იმიტომ არ აქვს დაზარალებული სტატუსი მინიჭებული პროკურატურის მხრიდან, რომ თურმე გამოძიებას არ დაუდგენია ვინ ესროლა მათ ტყვიები. ხო, ესაა ჩვენი ქვეყნის რეალობა და ესაა ჩვენი გამოძიება. ადამიანებმა თვალები დაკარგეს, დაზარალებული სტატუსსაც კი არ ანიჭებენ და ამ დროს სასამართლოებში იმავე თადუმაძის ხელმძღვანელობით დაწყებული საქმის გამო, თუნდაც სხვა
სხვა თემა შევეხოთ. ბიზნესმენებს იმ საქმეზე ედავებიან და უმტკიცებენ საშინელი კრიმინალი ჩაიდინეთო, რომელიც 11 წლის წინანდელია და რომელსაც არც მომჩივანი ყავს და არც დაზარალებული. მავრმა თავისი საქმე გააკეთა. ყველა საქმეზე, რომელიც არასასურველი მედია მფლობელების ან ბიზნესმენების თემას უკავშირდებოდა. მაგრამ ამ ქვეყნის გადაწყვეტილებების მიმღები მთავარი პირის ლოგიკით მავრი კი არ უნდა წავიდეს, არამედ უზენაეს სასამართლოში უნდა გადავიდეს, რადგან როგორც ჩანს, ეხლა იქაა საჭირო. გვიყურებს TV პირველის მაყურებელი და გვისმენს რადიო მაესტროს მსმენელი FM-ზე 94.7. ეს საქართველოს გენერალური პროკურორია. მე დავამთავრე ნოდარ დუმბაძის სახელობის ჰუმანიტარული ინსტიტუტი. კურსელები ხო არ გახსოვთ? 3. დამისახელოთ ერთი თქვენი თანაკურსელი, რომელმაც 93 წელს ჩააბარა იმ ინსტიტუტში, რომელიც 94 წელს შეიქმნებოდა. არ მიმიღია არც ერთი ჩემი თანაკურსელისგან თანხმობა. მე საუბრა მის დიპლომზე და მის განათლებაზე ამ ტრიბუნიდან. აი ფიქტიურ არარსებულ უნივერსიტეტში ფეხიც არ გაქვს მიდგმული. საერთაშორისო სამართალში ნიშანი რა ყავდა? სამიანები მყავს სამწუხაროდ. საერთაშორისო სამართალს საერთოდ არ სწავლობთ. ის ბიძინა ივანიშვილის ადვოკატი იყო. ამ ქვეყანაში ცხოვრობდა 2 მილიარდელის ოჯახი და 2 მილიარდელის ოჯახს ამ დიპლომით ემსახურებოდი. თქვენო ბიძინა ივანიშვილის დაქირავებული პირი არ ყოფილიყავით. გახდებოდით გენერალური პროკურორი? მას უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარეობას უპირებენ და სავარაუდოდ გახდიან კიდეც. სამართლიანობის კალღმერთ ვინ არის? ბატონო, სამართლიანობის კალღმერთ. ვიკიპედია არ მაქვს ეხლა. დიდოსტატის მარჯვენა უნდა წერო. არ ვიცი. ინგლისური ტექსტს აკითხული გაქვთ თქვენ დიპლომის 20 სიტყვაში 10 შეცდომა არის. რა სახის დიპლომიც მოცეს, ის დიპლომი წამოვიდე. ბოდიშით რო ამ ქვეყანაში დავიბადე, ესეთ ქვეყანაში დავიბადე, ესეთი განათლების სისტემა იყო. ეს საქართველოა. მაკო გომური და გიორგი სულაშვილი რა გიშნით ხელს რომ დაზარალებული სტატუსი ჰქონდეს? თვითონ გამოითხარა თვალი? რით ახსნით ამას რომ მაკო გომურს დაზარალებული სტატუსი არა? ჩავიხედავ ამ საქმეში და ჩაიხედავ? იმიტომ რომ მე ხა ყოველდღიურ რეჟიმში ამ საქმეს არ ვეცნობ. ეს რეაქცია და ქართული პოლიტიკის ტრაგიკომიკურ ამბებზე ვსაუბრობთ TV პირველზე. ადამიანთა ჯგუფი ცდილობს შექმნას ლეგენდა, რომ ამ ქვეყანას ყავს უდიპლომო გენერალური პროკურორი. გავიგეთ, ეხლა არის მცდელობა, რომ შექმნა ლეგენდა, რომ ამ ქვეყანას ეყოლება უზენაეს სასამართლოს მოსამართლე უდიპლომო, მაგრამ გარდა ეჭვებისა არაფერი არ არსებობს დოკუმენტი, იმიტომ რომ ბუნებაში არ არსებობს დოკუმენტი, რომელიც ვერ დაასაბუთებს, რომ მე იურიდიული განათლება არ მაქვს. ფაქტია, რომ ჩვენ საქმე გვაქვს ბიძინა ივანიშვილის ავტოკრატიულ მმართველობასთან, მის კერძო ადვოკატთან, რომელიც დღეს დანიშნულია მთავარ პროკურორად, უდიპლომო ადვოკატთან, უცოდინარ ადვოკატთან, ასეთივე უცოდინარი პროკურორების აგერ უყურებ, აგერ თვალებში ეგრეთ განან, უცხოად ითხოვდნენ მტკიცებულებებს, რომელიც მოიპოვა ჩვენმა ადვოკატმა, დღეს ითხოვენ ამ მტკიცებულებების ამოღებას საქმიდან. აი ამასთან რა გვაქვს საქმე? ეს ხალხი არ არის ღირსი, რომ საქართველოს ემსახუროს, არ არის ღირსი ჩვენი ქვეყანა, რომ ესეთი სამართალი კონდეს და ამას ჩვენ, როგორც მე პირველივე ხტომაზე ვთქვი, აქ ვიდექი მაშინაც, ჩვენ ამ სიტუაციას შევცვლით. დავტოვებთ ღირსეულ ადამიანებს, იმიტომ რომ საბედნიერო ჩვენ ყავს ღირსეული იურისტები, ღირსეული მოსამართლეები, რომლებსაც აი ეს ერთი დამპალი ვაშლის ამბავი რო არის, რომელიც თელ კალათას ალპობს და ესე ვთქვათ აფუჭებს, ამ სისტემას ჩვენ გავწმენთ და დავტოვებთ ამ ქვეყანას ღირსეული წესიერი ადამიანების ხელში. ამას მე გპირდებით ჩემი გუნდის სახელით და ეს მოხდება ბიძინა ივანიშვილის საბჭოური მენტალიტეტი. რეიდები, რომელიც მან რუსეთში ისწავლა და რომელსაც საქართველოში ანხორციელებს და ის მეთოდები, ის დაპირებები, ის ტყუილები, რომელიც 2 საარჩევნო პერიოდის განმავლობაში ჩვენ ყველა მოვისმინეთ. გადაახვიეთ მისი დაპირებები და მინდა ოცნების წევრებს უთხრათ, ცოტა შეგწყვეთ, სად გახართ.
ყველასათვის ნათელია რომ ეს არის ბიძინა ივანიშვილის ორგანიზებული პოლიტიკური ანგარიშწორება, რასაც ეწირება საქართველოს ინტერესები. ამის გამო უზარმაზარ ზიანს იღებს სახელმწიფო, მისი ინსტიტუციები და თითოეული მოქალაქე, მაგრამ სამწუხაროდ პრიორიტეტი ბიძინა ივანიშვილისთვის არის ჩვენთვის ანგარიშწორება და ამისთვის იყენებს პროკურატურას, მის მთავარ პროკურორს, რომლის განათლება და მორალი რბილად რომ თქვათ ბევრ კითხვის ნიშანს ბადებს. თქვენ თვითონ ნახეთ მისი გამოსვლა გუში, რაც მთავარია მეთოდი, რომელსაც იყენებს ბიძინა ივანიშვილის მთავარი პროკურორი, ეს არის კარგად აპრობირებული მეთოდი ავტოკრატიული რეჟიმების მიერ, როდესაც ფულის გათეთრების დაბრალებით ხდება პოლიტიკური ოპონენტების დევნა. აცხადებს ბადრი ჯაფარიძე, ლელოს ერთ-ერთი დამფუძნებელი ბიზნესმენი ბადრი ჯაფარიძე არის რეაქციის გამხსნელი სტუმარი. დიდი მადლობა ბატონო ბადრი, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. დღეს არ ვიცი მომეჩვენა თუ გაცილებით უფრო რადიკალურები იყავით თქვენც და მამუკა ხაზარაძეც ბიძინა ივანიშვილის მიმართ, ვიდრე აქამდე გაკეთებულ ნებისმიერ განცხადებაში და თუ არ მომეჩვენა რამ გამოიწვია ის, რომ დღეს ბევრად უფრო მძაფრები იყავით. სამწუხაროდ, რასაც ჩვენ ვაკვირდებით პროცესები, ქვეყანაში მიმდინარე პროცესები, კიდევ უფრო მეტად გვარწმუნებს იმაში, რომ დღეს ჩვენ ვართ პრაქტიკულად სახელმწიფოს გრევის პროცესის დამკვირვებლები. იმიტომ რომ მართლმსაჯულების ის სისტემა, რომელიც დღეს შეიქმნა, რომელიც ემსახურება პრაქტიკულად ერთ ადამიანს, ეს ნიშნავს, რომ ქვეყანაში სამართალი არ არსებობს, კანონის უზენაესობა არის ფეხქვეშ გათელილი. ინსტიტუცია, ისეთი უმნიშვნელოვანი ინსტიტუციები, როგორც არის პროკურატურა, როგორც არის სასამართლო, გახდა აბსოლუტურად დაცინვის და არასერიოზული აღქმის საფუძველი, რაც არის თავისთავად დიდი ტრაგედია და ამის გამო ჩვენი შეფასებებით ასახავს ამ სამწუხარო რეალობას და ტრაგიკულ რეალობას, მე ვიტყოდი. ბატონო ბადრე, აი დღევანდელი სასამართლო პროცესის მერე ხომ არ გაგიჩნდა თქვენს მამუკა ხაზარაძესაც, ჩვენი დამფუძნებლის მამასაც შეიძლება ავთანდილ წერეთელს განცდა, რომ შესაძლებელია საქმე მიდიოდეს იქითკენ, რომ თქვენ პატიმრობა გემუქრებათ და ამას ხომ არ უნდა მივაწეროთ ეს თქვენი რადიკალური განცხადებები, არა მხოლოდ თქვენი, იგივე მამუკა ხაზარაძეზეც მე იგივეს ვიტყოდი, ის დღეს ბევრად უფრო მკაცრი იყო ივანიშვილის ორგანიზებული პოლიტიკური ანგარიშწორების შესახებ როცა საუბრობთ. საქმე იმაშია, რომ აქ ჩვენ გვესმის რა პრობლემების წინაშეა ქვეყანა, გვესმის ის ზეწოლა და გვესმის ისიც, რომ დღეს სახელმწიფო მანქანა ემსახურება ერთ კონკრეტულ ადამიანს და მის შეხედულებებს და მის ასე ვთქვათ მიზნებს ცდილობს, რომ დააკმაყოფილოს. შესაბამისად ჩვენ ამ საფრთხეს და ამ გამოწვევას თვალს უსწორებთ, მაგრამ ეს ჩვენ პირდაპირ მინდა ხაზი გავუსვა, ეს ჩვენ არ დაგვახევინებს უკან, ჩვენ ვიქნებით უკომპრომისონი აუცილებლად, იმიტომ რომ საუბარია არა ჩემზე ან მამუკაზე, არამედ საუბარია ქვეყნის მომავალზე, საუბარია ჩვენი შვილების მომავალზე. ის რაც დღეს ხდება ამ ქვეყანაში, ამის ესე გაგრძელება ნიშნავს, რომ ჩვენ შვილებს მომავალი არ ექნება. რა ხდება? შეგიძლიათ უფრო რომ განვიმატ პირველად ხართ სხვა შორის თქვენ ჩემი სტუმარი, არასოდეს არ ყოფილხარ და მაინტერესებს თქვენეული განმარტება, აი რა სიტყვით რა ხდება. როგორც ჩანს, სანამ თვითონ არ შევეჯახებოდით, ჩვენ ვერ დავინახავდით ამ პროცესების ტრაგიზმს, რაც ქვეყანაში მიდის. შემდეგ კითხვას დაასწარეთ, ეხლა უნდა მეთქვა, სანამ თქვენ არ შეგეხოთ ვერ ხედავთ. ხდება ის, რომ რაც არის ქვეყნისთვის და სახელმწიფოსთვის ყველაზე მთავარი დამახასიათებელი, ეს არის კანონის უზენაესობა, ეს არის ფეხქვეშ გათელილი. ხედავთ იმას, რომ ადამიანები უმნიშვნელოვანეს სახელმწიფო პოზიციებზე არ ინიშნებიან მათი კომპეტენციის, განათლების ან დამსახურების მიხედვით, არამედ ინიშნებიან მათი ლოიალურობის მიხედვით ერთი კაცის მიმართ. და ეს არის ამ ინსტიტუციების და სახელმწიფო სტრუქტურის დაშლის ყველაზე დიდი, ასე ვთქვათ, საფრთხე და რასაც სამწუხაროდ ვაკვირდებით ყველანი ერთად. აი წერან თქვენ თვითონვე დამასწარით ხო გითხარით როგორ ჩანს სანამ ჩვენ არ შეგვეხო და აი ის რომ ეს ხალხი ინიშნება პირადი ურთიერთობების გამო და ამას ვერ უარყოფთ, იმიტომ რომ ყველა ადამიანი ვინც საკვანძო პოზიციებზეა ხო პირდაპირ დაკავშირებული არის ქართული ოცნების ლიდერთან და რიტორიკული იქნება ეხლა ჩემი შეკითხვა ამაზე რაღაც სხვა ფორმულირება რომ გავაკეთო, მაგრამ აქამდეც ხომ ხდებოდა
ვნებოდა. ანუ წიღარაც ბძანეთ ეს ჩავთვალოთ თქვენს პასუხად ბატონო ბადრი, რომ სანამ ჩვენ არ შეგვეხო მანამდე ვერ გავახილეთ ფართოდ თვალე. მინდა გიპასუხოთ ინგა რომ ჩვენ ვცდილობდით იმ ადგილზე სადაც ვიყავით, ვცდილობდით გვემსახურა ამ ქვეყნისათვის, მე მგონი გამოგვივიდა კიდევაც, იმიტომ რომ შევქმნით სამაგალითო ინსტიტუციები, რომლებიც ჩვენ ქვეყანას სახელი გაუთქვეს მის ფარგლებს გარეთ, შევქმნით 10,000 სამუშაო ადგილი, მაგრამ აღმოჩნდა ის განსაკუთრებით ბოლო წლებში აღმოჩნდა რომ ეს ჩვენი მცდელობა და მაგალითების შექმნა უპირისპირდებოდა სრულიად განსხვავებული კულტურის დანერგვას ქვეყანაში, როდესაც იმ გამჭვირვალეობას, რომელსაც ჩვენ კულტივირებას, რომლის კულტივირებას ჩვენ ვახორციელებთ, დაუპირისპირდა ეჭვების, შეთქმულების თეორია და დავინახეთ რომ ბოლო 2 წლის განმავლობაში განსაკუთრებით თვალსაჩინოდ გამოვლინდა ეს, რომ უკვე პრაქტიკულად ყველა მეტნაკლებად საღად მოაზროვნე, დამოუკიდებლად მოაზროვნე პოლიტიკოსი ნენდანად ჩამოშორებული იქნა სახელმწიფო პოზიციას და ეს პოზიციები დაიკავეს ადამიანებმა მხოლოდ ერთი ნიშნით. ვინ უფრო ლოიალური იქნება ამ ერთი მმართველის ბიძინა ივანიშვილის მიმართ. ბატონო ბადრე, აი ეჭვების შეთქმულების თეორიები, რომელზეც თქვენ საუბრობთ, რატომ აღმოჩნდით აი ამ ეჭვებსა და შეთქმულებებში როგორც ერთ-ერთი მონაწილე პირი და ადამიანები, რომლებიც ჩამოშორებული იქნენ ამ ადამიანებში კვირიკაშვილს ხომ არ გულისხმობთ მათ შორის კვირიკაშვილი. მათ შორის კვირიკაშვილი. აი თქვენ როგორ ფიქრობთ, რატომ დაეწყო მაშინ ასე დაგისვამთ კითხვას ეჭვიანობა ბიძინა ივანიშვილს თქვენზე, თუ კი და რადგანაც თქვენ თვლით, რომ ის რაც დღეს ხდება, ესა მისი მხრიდან თქვენზე და ხაზარაძეზე პოლიტიკური ანგარიში. მადლობა ამ კითხვისათვის, იმიტომ რომ ეს ჩემი აზრით ამ კითხვაზე პასუხი იძლევა გასაღებს და მოხსნას იმ ყველაფრის, რაც ბოლო წელიწად ნახევარია ხდება და იმ პროცესების, რომელიც ქვეყანაში მიმდინარეობს. ჩვენ ვცდილობდით და მთელი დასაწყისიდან, ჩვენი საქმიანობის დასაწყისიდან ყოფილიყავით ყოველთვის დამოუკიდებლები და შევექმნა ისეთი სისტემები, სტრუქტურები, რომელშიც იქნებოდა საუკეთესო ფინანსური ინსტიტუტები, ყველაზე განთქმული, ყველაზე რეპუტაციული და ჩვენ ამას ვახერხებდით. მაგრამ როგორც ჩანს, ჩვენი დამოუკიდებლობა უკვე საფრთხის შემცველი აღმოჩნდა ბიძინა ივანიშვილისათვის. და მან ჩემი და ჩვენი დაკვირვებით მის გონებაში, მის წარმოსახვაში ჩვენ უკვე შევიქმნით საფრთხე, ანუ ადამიანები, რომლებიც ერთის მხრივ არიან დამფუძნებლები წამყვანი ფინანსური ინსტიტუტის, რომელიც ივაჭრება, რომლის აქციები ივაჭრება ლონდონში, ყავთ უამრავი პარტნიორი და ყველა არის საკმაოდ ცნობილი და უზარმაზარი რეიტინგის და რეპუტაციის მქონე. მეორეს მხრივ ანაკლის პროექტი დავიწყეთ და ანაკლის პროექტი მისთვის არასდროს არ იყო კომერციული პროექტი, როგორც ჩანს და მან დაინახა ამაში პოლიტიკური მიზნები და მესამე რაც ძალიან საინტერესოა, მან იმის გამო რომ ჩვენ 2008 წელს ვისესხეთ თანხები ავტოწერეთილისგან დაინახა კავშირი ჩვენსა და პირველ არხს შორის. ანუ შეიქმნა შეთქმულები ტv პირველს შორის, ანუ მის გონებაში შეიქმნა ეს რაღაც კონგლომერატი, ერთის მხრივ ბანკი, რომელშიც საიდანაც ჩვენ შეგვიძლია მის წარმოდგენით ფული ავიღოთ, როცა გვინდა, რამდენიც გვინდა, იმიტომ რომ მისთვის წარმოუდგენელია და არ ესმის თუ როგორ იმართება საჯარო ბანკი და ეს არ არის ის ბანკი, რომელსაც ის მართავდა რუსეთში, სრულიად განსხვავებული არის. ამავდროულად აგერ პოლიტიკური დატვირთვის პროექტი და მესამე ტელეარხი. ანუ ეს ამ შეთქმულების თეორიისთვის ყველაზე კარგი საზრდო გამოჩნდა და დაიწყო სამივე მიმართულებით ჩვენს წინააღმდეგ ბრძოლა. როგორ დავაჯეროთ ბიძინა ივანიშვილი, რომ არანაირი შეხება მამუკა ხაზარაძეს და ბადრი ჯაფარიძეს თუ არ ჩავთვლით იმას, რომ დღეს მაგალითად სასამართლოში სამივე ავტოწერეთელთან ერთად ისხდნენ ერთმანეთის გვერდიგვერდ. არა აქვს ბატონო ბიძინა, თუ ჩვენ სიტყვა ჟურნალისტების სიტყვას რაიმე ფასი აქვს თქვენთვის, დაიჯერეთ, რომ საერთოდ არანაირი შემხებლობა ფინანსური მით უმეტეს და რაღაც პარტნიორული არ გვაქვს მამუკა ხაზარაძესთან და ბადრი ჯაფარიძესთან. რატომ დაინახა ეს საფრთხე ბატონო ბადრე? ანუ მან თქვენში კონკურენტი დაინახა, იწეგან თქვით, რომ ხო ასეთი წარმატებული ფინანსური ინსტიტუტი და შეგვეძლო ნებისმიერ დროს თქვა დიდი ფულის ამოღება, ხო ესე გავიგემე. ანუ რატო კონკურენტი დაინახა? ერთ-ერთმა ევროპელმა დიპლომატმა, რომელიც ესწრებოდა შეხვედრას შარშან ზაფხულში ბატონ ბიძინას მონაწილეობით, მან მითხრა კონფიდენციალურად, რომ ბატონმა ბიძინამ თქვა, რომ აქ იქნება ალტერნატიული ძალაუფლების ცენტრი. დიპლომატს უთხრა? დიპლომატებთან საუბრისას. ძალაუფლების ალტერნატიული ცენტრი,
ანუ მის წარმოსახვაში ეს ყველაფერი სამივე კომპონენტი შეადგენდა ალტერნატიული ძალაუფლების ცენტრის შექმნის ცდილობას. ამას გადაყვა ჩემი აზრით კვირიკაშვილი ამ წარმოდგენას. შემდგომ იქნა განხორციელებული შეტევა ჩვენზე პიროვნულად, რომ ჩვენ ჩამოვაშორებინეთ ბანკიდან. შემდგომ განხორციელებას გააგრძელდა სამწუხაროდ ამას ასე იგი ავტოწერეთლის ბრალდება პირდაპირ არის დაკავშირებული იმასთან, რომ ეს ეჭვი, რომ ჩვენ პირველ აღთანა ვართ დაკავშირებული მის წარმოსახვაში არსებობს. პირველი არხი არ ვარ, პირველი ვარ. ბატონბიძინა კიდევ ერთი ძალიან კარგია რომ ისწორეთ. მე ვაპროტესტებ რატო რას უკითხეთ ხა ივანიშვილს ვარა. ვაპროტესტებ იმას რომ არანაირი შეხება არ აქვს ამ ადამიანებს ფინანსური და რაღაცა სადამფუძნებლო და ასე შემდეგ TV პირველი. თუ თქვენ ნახავთ ეხლაც რესპონდენტი არის დღეს ჩემი. ინდა თუ თქვენ ნახავთ მათი ასე ვთქვათ ტროლების წარმოებლების ზოგიერთ ტროლს თუ მიადევნებთ თვალყურს თქვენ დაინახავთ რომ ეხლაც არის საუბარი რომ აფინანსებენ TV პირველს და ეს წარმოდგენა ეს არის ძალიან მყარად ჩაცემენტებული და ამის გამო არის დღეს ავტოწერეთელი ჩვენთან ერთად ამიტომაც არის ბრალდებული. ამიტომ ეს სამივე მიმართულება თუ თქვენ შეხედოთ სამი მიმართულებით იქნა განხორციელებული შეტევა და დღეს ჩვენ ვართ სასამართლოში სრულიად აბსურდულ და გაუგებარ და ყოვლად უპრეცედენტო ბრალდებით და ამას ეწირება ქვეყნის ინტერესები მე დღეს ხაზგასმით აღვნიშნე. ბატონო ბადრი, მგონი უადგილოადგილა შეგაწყვეტინეთ, წეგან ძალიან საინტერესო თემაზე საუბრობდით, ძალაუფლების ალტერნატიულ ცენტრთან დაკავშირებით, რომელზეც საუბარი ქონდა მას თურმე დიპლომატებთან. პირველ რიგში მე არ მაქვს იმის ილუზია, რომ თქვენ სახელს და გვარც მეთქვით, რომელმა დიპლომატმა გითხრათ, არ ვიცი, შეიძლება ესეც მოხდეს და გითხრათ თუ გექნებათ სურვილი, მაგრამ საქართველოში აკრედიტებულ უცხოელ დიპლომატებზეა საუბარი? დიახ. ანუ საქართველოში მყოფ დიპლომატიურ კორპუსს მან უთხრა რომ იქნებაო კორპუსი არა იყო შეხვედრა რომელზეც ითქვა ეს ასე ვთქვათ ინგლისურ თარგმანში ეთქვა ამ დიპლომატს მოისმინა მან ეს რომ იყო ნათქვამი ესე სწორედ რომ აქ ცდილობაა რომ შეიქმნას ალტერნატიული ძალაუფლების ცენტრი რაც სრულიად დაშორებული სინამდვილესთან გარდა იმისა ამ დიპლომატის ვინაობას მან თხოვა რომ არ გამემხილა მე ვის გულისხმობდნენ გიორგი კვირიკაშვილის მამუკა ხაზარაძეს პადრი ჯაფარიძეს ანუ რატომ გაზუსტებინებ ხმები ძალიან საინტერესო რასთან აქვს საქმე იმიტომ მე სულ ვცდილობდი გამეგო რა იყო ამ იერიშის უკან რატომ დაიწყო ესეთი დაჟინებული მცდელობა ჩვენზე ჩვენ დისკრედიტაციის ჩვენზე იერიშის მოტანის და ასე შემდეგ და შემდგომ დაემთხვა ამ დიპლომატის მიერ ჩემთვის გამოცემული ინფორმაცია და სწორედ კარგად ხსნის ყველაფერს ჩემი აზრით ეს ინფორმაცია კარგად სწორედ გასაღებს იძლევა იმიტომ რომ ლაპარაკი იყო სწორედ იმაზე რომ ეს არის პოლიტიკური დატვირთვის პროექტი ღმერთყლოვან პროექტზე საუბარი ეს არის დიახ ეს არის ბანკი რომელიც თურმე ის თუ ლონდონში ივაჭრება და ქვეყნის სახელი გააქვს გარეთ და $100 მილიონი შემოაქვეყანა ეს არაფერი არ არის თავარია რომ ის თურმე მე და მამუკას გავლენის ქვეშ იყო და ამიტომ მიეცა დავალება გარკვეული არხით და ის არხით ცნობილია ეროვნულ ბანკს რომ ჩავოვაშორებინეთ მე და მამუკა მართლობით ორგანოს და მესამე TV პირველი არა აღარ შემეშლება ცხადია TV პირველი რომელიც განსაკუთრებულ განრისხებას იწვევდა მასში როგორც მე გავიგე საპრეზიდენტო არჩევნების პერიოდში იმის შემდგომაც და საზოგადოოდ ძალიან დიდ გაღიზიანებას იწვევს. ანუ ჩვენ ვიწვევთ ივანიშვილის განრისხებას და გაღიზიანებას. მე როგორც ვიცი ძალიან დიდ გაღიზიანებას იწვევდით და მე ვფიქრობ ეხლაც იმიტომ არის ბატონი ავთანდილი ბრალდებული დღეს სასამართლოში. ეს იმ დიპლომატმაც გეთხრათ მედიასთან მიმართებაში. არა მედიასთან მიმართებაში არა. მედიასთან მიმართებაში სრულიად პასუხისგებლობით ვამბობ რომ მას ის დარწმუნებული იყო, დღესაც დარწმუნებულია, რომ ჩვენ ვართ დაკავშირებული TV პირველთან. რა ფორმით ვართ დაკავშირებული, ალბათ მას უნდა ვკითხოთ, იმიტომ რომ თქვენ თვითონ მოგეხსენებათ, რომ საერთოდ $1 ინვესტიციაც არ გავუკეთებია ამ თქვენ არხში და რა კავშირი გარდა იმისა, რომ მეგობრობთ ავთანდი წერეთელთან, მის შვილთან და კარგად გიცნობთ თქვენ სხვა კავშირი არც არ გქონია TV პირველთან, მაგრამ რატოღაც ეს აზრი ჩაცემეთ და ან ვიღაცამ უკარნახა, მე არ ვიცი.
და ეს უკვე გამყარდა და ამ წარმოდგენის და ამ წარმოსახვის სხერპლი ვართ ჩვენ იმ თვალსაზრისით რომ დაიწყო ეს შეტევა სხვადასხვა არხებით წელიწად ნახევარზე მეტია. კიდევ ერთ რამეს კითხავთ ბატონო ბადრი, იმიტომ რომ პირველად მოვისმინეთ თქვენი ეს ნათქვამი ძალაუფლების ალტერნატიულ ცენტრთან დაკავშირებით და ჩემთვის საინტერესოა იმდენად რამდენადაც აქ დიპლომატებთან ქონდა ამის შესახებ საუბარი. ანუ მას ეჭვიანობა დაეწყო კვირიკაშვილი ქმნიდა ალტერნატიულ ძალაუფლების ცენტრს თუ არა ხაზარაძის და ბადრი ჯაფარიძის ფულით? ეს მან ჩემი აზრით ყველასთვის ცნობილიც არის თქვა კიდევაც პირდაპირ ქართული ოცნების დეპუტაციასთან შეხვედრისას რომ ეს არსებობდა ეჭვი რომ გიორგი კვირიკაშვილთან ერთად რაღაც შეთქმულება არ ვიცი იქნებოდა რომელიც სრულიად აშორებულია სინამდვილეს ეს მოყვა უშუალოდ აი ამ დემონსტრაციებს რომელიც რუსთაველზე იყო და ეთქვა ამ დემონსტრაციებმა გამოიწვია ეს რაღაც წარმოუდგენელი შეთქმულების ბასიანის არა შემდგომ აი ეს ტრაგიკულად დაღუპული სარაიძის აქციებზე მამის მონაწილეობით აქციები როცა იყო ამის შემდგომ დაიწყო ეს შეთქმულების თეორიამ ასე ვთქვა გაიდგა ფესვები რომ თურმე ჩვენ რაღაცას იქ კვირიკაშვილთან ერთად ვაპირებდით ან ვაკეთებდით რაც სრულიად დაშორებულია რა თქმა უნდა სინამდვილეს იმიტომ რომ ჩვენი ამოცანა იმ პერიოდში იყო ერთადერთი იქ სადაც ვიყავით იმ საქმის ვემსახურებოდით იმ ინსტიტუციებს ვანვითარებდით და სხვა არასოდეს არანაირი მით უმეტეს მედიას ბიზნესში არ ვსაყოფილად. ბატონო ბადრი, შეგიძლიათ მითხრათ თუ გაქვთ რასაკვირველია ინფორმაცია ივანიშვილის გარდა ხელისუფლებაში ვინ იყო კიდევ ის პირი ან ვინ იყვნენ ის პირები ვინც კვირიკაშვილის შეთქმულებაში იყვნენ დარწმუნებული და მოუწყეს ის რომ ის პრემიერობიდან გადაეყენებინათ სიღარიბის მიზეზებით. იცით რა ახლა მე მიჭირს კონკრეტულ პიროვნების დასახელება არა მაქვს მე დაახლოებით გარემოცა ცნობილია მე მგონი ყველასთვის აი ადამიანები იკვებებიან და ხელფასს იღებენ იმაში რომ რაც შეიძლება დიდი დაუჯერებელი ჭორი მიიტანონ და რაც შეიძლება წარმოუდგენელი შეთქმულებაში დაარწმუნონ მათი ხელმძღვანელი ეს არის მე მგონი მათი ხელფასი წყარო და ამიტომ ეხლა კონკრეტულად ვინ იმუშავა რა ინფორმაცია მიუტანა ეს ჩემთვის ეხლა არ არის ცნობილი. ანუ ეს ადამიანები სახელები და გვარებით არ შეგიძლიათ გითხრათ ვიზეც ეხლა ვარაუდ. ბატონო ბადრი, აი წეხა ნახსენეთ საპრეზიდენტო არჩევნები TV პირველთან კონტექსტში. საპრეზიდენტო არჩევნებზე მამუკა ხაზარაძემ თქვა ჩემთან სტუდიაში რომ მე როცა ის ცნობილი წერილი გამოვაქვეყნეო სალომე ზურაბიშვილის არჩევნებზე ბადრი იყო წინააღმდეგიო. შეგიძლიათ გითხრათ რატომ იყავით მაშინვე წინააღმდეგი? და გითხრათ რომ თვითონ ეს წერილი იმ წერილის ტონი და თვითონ შინაარსი იმდენად შეურაცხყოფელი იყო იმდენად აცილებული იყო რეალობას რომ ჩემში პროტესტი გამოიწვია ისე როგორც მამუკაშის მაგრამ მამუკამ თქვა მაშინ და მეც ვადასტურებ რომ ჩვენ სხვა პასუხისმგებლობა გქონდა იმ დროს უზარმაზარი ინსტიტუციები იყო ჩვენს უკან შესაბამისად როცა დავინახეთ რომ სრულიად არაადეკვატურ შემოტევასაა ადგილი ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება რომ გავუკეთებინა განცხადება მაგრამ ეს განცხადება კიდევ ერთხელ ამბობ არ იყო კონკრეტული კანდიდატის ხარდამჭერი ეს იყო ზოგადად რევანშიზმის წინააღმდეგი ეხლაც გეტყვით რომ ეხლაც ვართ რევანშიზმის წინააღმდეგი და ხვალეს ვიქნებით იმიტომ რომ ამ ქვეყანას ეს ქვეყანა ვეღარ გაუძლებს ამდენ რევანშს ვეღარ გაუძლებს ამდენ რევოლუციას ამ ქვეყანაში ერთხელ და სამუდამოდ უნდა დაისადგუროს ერთობამ უნდა დავამთავროთ ეს დაყოფა ადამიანების უნდა დავასრულოთ დაპირისპირება ერთმანეთის ლანძღვა და საბოლოო ჯამში უნდა დავარწმუნოთ ჩვენი არაჩვეულებრივი მოსახლეობა არაჩვეულებრივი საზოგადოება იმაში რომ ქვეყანას აქვს მომავალი დღეს სამწუხაროდ ერთმანა აღარ არსებობს და ჩვენ ამას ვერ შევეგუებთ, იმიტომ რომ ეს ნიშნავს, რომ ჩვენ დავკარგოთ ყველაზე ძვირფას ჩვენი შვილების თაობას. ამიტომ ჯობია რომ ყველაფერი გადავდოთ გვერდზე, ვემსახუროთ ჩვენ ქვეყანას. ეხლა ჩვენ მზათვათ ამ გამოწვევისათვის, რომელშიც ვართ, თუმცა ორი დიდი ვეშაპის წინაშე იდგებით თქვენ და მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ კარგად ვაცნობიერებთ ამ პასუხისმგებლობას ძალიან კარგად ვაცნობიერებთ.
ბატონო ბადრე, ერთი კითხვა მინდა ასეთი დაგისვათ. ეს მე ჩემ შესავალში ვთქვი, ეს ჩემი აზრი იყო, ჩემი შესავალი იყო. მაინტერესებს თქვენი მოსაზრება თადუმაძესთან დაკავშირებით, რომელზეც თქვით, რომ მისი პროფესიონალიზმი და კომპეტენციაო ვერ უძლებს კრიტიკასო. ანუ მე მაქვს ესეთი განცდა, რომ მას გააკეთებინეს იქ საქმე და ახლა გადაყავთ უზენაესში. თქვენ რა განცდა გაქვთ? შეიძლება მე ვცდები, ის დღეს რატომ ჭირდებათ უზენაეს სასამართლოში ის გენერალური პროკურორი, რომლის დროსაც სწორედ თქვენი საქმე უკავშირდება. პირველ რიგში ალბათ უნდა ითქვას, რომ მან კარგად პირნათლად შეასრულა დავალება, რომელიც მან მიიღო ჩვენთან მიმართებაში და ალბათ ამ დამსახურებისთვის სხვა დამსახურებებიც ექნება ანალოგიური. აქ სხვა რამეშია საქმე, იცით, ისე მინდა დაუბრუნდე იმას, რომ ქვეყანა შეთქმულებების თეორიებით იმართება, რაღაც გაუგებარი ჭორების საფუძველზე, ის თუნდაც რომ ის რაც ბრალდება, რომელიც არის ჩვენს მიმართ წარმოდგენილი, ეს ბრალდება ეფუძნება ვიღაცის მიერ მიტანილ ამბავს, რომელმაც ეს გააკეთა, დაინახა რა, რომ ჩვენს მიმართ იყო აგრესია ივანიშვილის მხრიდან, მან მიიტანა ეს ამბავი, არავინ არ შეიწუხა თავი და მათ შორისაც გენერალურმა პროკურორმა არ შეიწუხა თავი გარკვეულიყო დღესაც არა დარწმუნებული ვარ, რაც ბიძინა ივანიშვილი და არც გენერალური პროკურორი არ არიან გარკვეული რა მოხდა. და მხოლოდ იმის გამო, რომ ის რგოლი, რომელმაც თავის დროზე მიიტანა ეს ჭორი და უთხრა, რომ ჩვენ აღმოვაჩინეთ რაღაც ხაზარაძის და ჯაფარიძის წინააღმდეგ, ეს რგოლიც კი არ ეუბნება, რომ ეს არის სრული აბსურდი, რასაც აკეთებენ. ეხლა საზოგადოდ გენერალური პროკურორის პოზიციაზე და უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარის პოზიციაზე შემდგარ სახელმწიფოებში ინიშნებიან უმციკლო რეპუტაციის და ყველაზე მეტად განათლებული ადამიანები, რაც კი შეიძლება საზოგადოებაში იყოს. ანუ კრიტერიუმი არის პირველ რიგში განათლება, გამოცდილება და უმციკლო რეპუტაცია. რომელ კრიტერიუმს აკმაყოფილებს დღევანდელი გენერალური პროკურორი? თქვენ როგორ ფიქრობთ? მე მგონი არც ერთს. აქედან გამომდინარე, ჩვენ საუბრობთ ყველაზე მნიშვნელოვან პოსტზე ქვეყანაში, ეს არის გენერალური პროკურორის პოსტი არის თავისთავად უკიდურესად მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ თუ პროკურატურა არ არის დამოუკიდებელი და მის სათავეში არის ქვეყნის არაფორმალური მმართველის პირადი ადვოკატი, ეს ნიშნავს, რომ ეს პროკურატურა ვერასდროს დობას ვერ მოიპოვებს ამ ქვეყანაში, ვერასდროს ვერ შეასრულებს თავის ფუნქციას. ყოველთვის იქნება ინტერესთა კონფლიქტი. როგორ შეიძლება მან, ანუ გენერალურმა პროკურორმა გადადგას ისეთი ნაბიჯი, რომელიც ეწინააღმდეგება მისი ხელმძღვანელის, რომელზეც ხელფასი იღებდა და ევჭი მაქვს, რომ ეს არ არის დამთავრებული, როგორ შეიძლება მან რაიმე ნაბიჯი გადადგას მისი ხელმძღვანელის წინააღმდეგ? გამორიცხული ამბავია, ხო? და ან არ შეასრულოს მისი დავალება. ესეც გამორიცხულია. ჩვენთვის პირდაპირ გეტყვით, რომ ჩემთვის ქრონოლოგია ძალიან კარგად ჩანს, როდის იღებდა ის დავალებებს, რომელ პერიოდში და აღიარა გუშინ მან ძალიან საინტერესო აღიარება გააკეთა, რომ ის განცხადებები, ბრიფინგები, რომელსაც აწყობდა პროკურატურა, იყო მის მიერ კოორდინირებული. მან თქვა, რომ კი, ჩემთან შეთანხმებით. უფრო მე ფიქრობ, რომ მასთან შეთანხმებით არ მისი დავალებით ეწყობოდა ბრიფინგები და ბრიფინგის შინაარსი რა იყო? რომ თურმე აღზრულია საქმე ფულის გათეთრების მუხლით და მოწმედ არიან დაბარებულები მამუკა ხაზარაძე და ბადრი ჯაფარიძე. სამჯერ გაკეთდა ბრიფინგი ასეთი შინაარსის. მიზანი რა იყო? ზიანის მიყენება. მეტი არაფერი, იმიტომ რომ მე არ მინახავს, რომ პროკურატურა როდესმე ბრიფინგებს აწყობდეს, იმას დაკავშირებით, ვინმე არის მოწმედ დაბარებული, მით უმეტეს, როცა საქმე ეხება საჯარო კომპანიას, როცა საქმე ეხება უმნიშვნელოვანეს ინსტიტუტს და თურმე მასში მომხდარი ფულის გათეთრების ტრანზაქცია, მასში გატარებული ტრანზაქციის ირგვლივ აღზრულ საქმეზე არიან დაბარებული ბადრი ჯაფარიძე და მამუკა ხაზარაძე. ორივეჯერ, სამივეჯერ მინდა გითხრათ, უზარმაზარი დარტყმა იქნა მიყენებული ქვეყნის საინვესტიციო იმიჯზე, იმიტომ რომ ვერავის ვერ დაარწმუნებს და ვერც ვერასოდეს რაც არ უნდა ბრალდება წაგვიყენონ, იმიტომ რომ ჩვენს უკან დგას გავლილი 29 წელი ჩვენი საქმის კეთების შესაბამისად მიუხედავად ამ ბრიფინგებისა, რომელსაც ისინი აწყობდნენ, სწორედ დისკრედიტაციის, ზიანის მიყენების და სხვა არაფერი ამის უკან არ იყო. ამ ბრიფინგების შემდეგ ჩვენ მოახერხეთ სტაბილიზაცია აქციის ფასისაც და უფრო მეც გეტყვით, მიუხედავად იმისა, რომ პროკურატურა ყველანაირად ცდილობდა ჩვენ დისკრედიტაციას და აწყობდა ბრიფინგებს თადუმაძის კოორდინირებით, ხო? მაინც
ყველა აქციონერმა მხარი დაუჭირა მამუკას და ჩემს ხელახალ არჩევას იმ პოზიციებში, სადაც ვიყავი და ამან გამოიყვანა წყობრიდან ცხადია მისი ხელმძღვანელი და 2 კვირაში უკვე ბრალი წამოგვიყენეს. დაგიჭერენ. მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ამ გამოწვევას ვიღებთ, რაშიც ვართ, გვესმის ყველა საფრთხე, რომელიც არსებობს, ჩვენ ასე ვერ გავტეხავენ, იმიტომ რომ ჩვენ გვესმის რა არის სასწორზე შეგდებული. სასწორზე, როდესაც არის ჩვენი შვილების ბედი და მათი მომავალი, ჩვენ უნდა ავიღოთ ყველა დარტყმა, რომელიც შესაძლებელია და ამ დარტყმისთვის მზად უნდა ვიყოთ, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ჩვენ არ ვაპირებთ კომპრომისს, რაც არ უნდა საფრთხე დადგეს. და ჩვენ ამისთვის დათავართ. მადლობა ბატონო ბადრი. წარმატება მინდა გისურვოთ. ძალიან საინტერესო იყო თქვენი მოყოლილი ამბები, განსაკუთრებით ძალაუფლების ალტერნატიულ ცენტრთან დაკავშირებით და როცა მამუკა ხაზარაძე მოგვიყვა იმ მთავარ პროკურორზე ხა ჩვენ საუბრობდით იმ შეხვედრის ცნობილი შეხვედრის შესახებ პირველად ამ სტუდიაში თქვენც იყავით იქ და იქ ოღონდ უკვე სხვა მთავარი პროკურორი იყო. ანუ მთავარი პროკურორი როგორც ბიზნესის საფრთხობელა, ასე შეიძლება განვიხილოთ ზოგადად ეს ამ ქვეყანაში? ამ ქვეყანაში ჩვენ შეიძლება ვთქვათ, რომ ცდელობას აქვს ადგილი აქვს ცდელობას, რომ ყველაზე წარმატებული ბიზნესმენები იქნენ მაქსიმალურად დისკრედიტირებული. ამისთვის გამოყენებული იქნეს პროკურატურა, გენერალური პროკურორი, რა თქმა უნდა, პირადი გენერალური პროკურორია და ეს არ არის გენერალური პროკურორი, რომელიც ქვეყანას ან მის ინტერესებს ემსახურება, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ეს უნდა გაჩნდეს მათი წარმოსახვით პრეცედენტი, რომ თუ კი ვინმე შეეცდება ძალიან დამოუკიდებელი იყოს და შეეცდება, რომ არ დაექვემდებაროს, არ დაემორჩილოს დიქტატს, ის შეიძლება ასევე აღმოჩნდეს პროკურატურის შეტევის ობიექტი. მადლობელი ვარ, კარგად ბრძანდებოდ და წარმატებას გისურვებთ. მაშასე ეს იყო ბადრი ჯაფარიძის რეაქცია, კიდევ ერთხელ ვიტყვი, ძალიან საინტერესო იყო მისი მოყოლილი ამბავი განსაკუთრებით დიპლომატებთან დაკავშირებული და ბიძინა ივანიშვილის ეჭვიანობაზე ალტერნატიული ძალაუფლების ალტერნატიულ ცენტრთან დაკავშირებით. რეკლამის შემდეგ უკვე მთავარი პროკურორის თემაზე ჩვენი შემდეგი სტუმარი იქნება ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარე მამუკა ხაზარაძე უნდა მეთქვა, მამუკა მდინარაძე მალე დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში დაგველოდით. მაშასე დავბრუნდით პირდაპირ ეთერში მთავარი პროკურორი, მისი დიპლომი და მთელი ისაურზაური, რასაც გუშინ მთელი დღის განმავლობაში უყურებდა საზოგადოება. ქართული ოცნების ფრაქციის თავმჯდომარე მამუკა მდინარაძე არის ჩვენი შემდეგი სტუმარი. დიდი მადლობა მამუკა, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. გენერალური პროკურორი, რომელსაც გააკეთებინა ხელისუფლებამ ყველაფერი, რა დაკვეთაც მასთან ჰქონდა და ახლა ამზადებს, რომ ამ გენერალური პროკურატურის შემდეგ იგი აღმოჩნდეს უზენაეს სასამართლოში, რომელიც არის ბოლო ინსტანცია. ანუ რასთან გვაქვს საქმე, ბატონო მამუკა? საოცარი შეფასება, ინგა, აზრი აღარ აქვს ჩვენ საუბარ და შეიძლება დავამთავროთ. შეცადეთ, რომ გამიკარწყლოთ. შევეცდები, რომ თავი ვიმართო რამენად. ჯერ ეს ხუმრობით, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენ იმ თემაზე კითხვა მაქვს ერთი, იმ თემაზე ვისაუბრებთ, რაზეც თქვენ წინა სტუმარი ყავდა. რასაც აუცილებლად, უბრალოდ ეს იყო კითხვა, საიდანაც მინდოდა გადავსულიყო. მაშინ მე ერთ ამბავს დავიწყებ. ამასთან დაკავშირებით, რამდენიმე დღის წინ საკმაოდ სერიოზულ ხალხს შეხვდი დიპლომატებს, ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი ქვეყნის წარმომადგენლებს და მათ მითხრეს, რომ დაბეჯითებით ყოველგვარი ისეთი გადახოვების გარეშე, რომ თქვენ ტვ პირველი, თქვენ ჟურნალისტები, ხაზარაძე და ეს ხალხი მთლიანად ესე იგი გარიგებულები ხართ სააკაშვილთან და ნაციონალურ მოძრაობასთან და ამას წყალი არ გაუვაო ესე ქართულ ქუჩურ ენაზე ღადაობა ქვია, რასაც თქვენ აკეთებთ და ისე გონიათ რომ ხუმრობა, რომელიც არ გამოგივიდა. ასე მინდოდა დამიწყო გადაცემა, მაგრამ მე ამ ვერსიის განვითარებაზე თქვენს გუნდში ჩაიხედეთ ძალიან ღრმად. ანდა პირდაპირაც მიხდით, აი თქვენ ძალიან მიხვედრილი ჟურნალისტი უფრო მაღალი წარმოდგენა არც მიხუმრია პრინციპში, ეს იყო გარკვეული
ასე ვთქვათ, არა, ეს ხუმრობა კი არ იყო. ეს იყო რაღაცა ვერსიის განვითარება, რომლის ბოლოშიც აუცილებლად გეტყოდით და ეხაც რადგან მე მივხვდით მყისვე, აუცილებლად გეტყვით, რომ მე ესე გადავწყვიტე. დამეწყო საუბარი, მაგრამ შემდეგ გადავწყვიტე, რომ ცოტა სერიოზულად მოვკიდებოდი ამ თემას, არ მეჭორავა, არასერიოზული იქნებოდა ამ ვერსიის განვითარება, ასეც რომ იყოს, ალბათ არ უნდა ვთქვათ, ანუ როდესაც წყაროს არ ვასახელებთ, არ არის სერიოზული ეს საუბარი და როდესაც ფაქტობრივი გარემოებების გარეშე საუბრობთ, ეს საერთოდ საშინელებაა. მოდი დავაკონკრეტოთ, ანუ თქვენ ეხლა საუბრობთ ბადრი ჯაფარიძეზე, მამუკა, რომელმაც თქვა, რომ ერთ-ერთმა დიპლომატმა უთხრა მას. კი. არ მინდა ზედმეტი მომივიდეს, აი აბსოლუტურად გულწრფელად გეუბნებით და პატივისცემაც კი დავაფიქსირო ამ ადამიანის მიმართ, მაგრამ როდესაც ასეთ თემებზე საუბრობ და ლაპარაკობთ, რომ ვიღაც დიპლომატმა მითხრა და მე ამ ნათქვამზე, რომელიც წყაროსაც არ ვასახელებთ, მთელ ვერსიას ავაგებთ ხოლმე, მე ვიღაცამ წერილი გადმოგცა და იმას არ ვასახელებთ, მე ვიღაცამ რაღაცა კიდე გააკეთა და იმას არ ვასახელებთ. ესე შეგვიძლია ნებისმიერ თემაზე ვილაპარაკოთ ფაქტების გარეშე, არგუმენტები არ არსებობს ბუნებაში, ინგა ერთხელაც გიწოდე და ესე იგი ქართული ოცნება გადაიქცა ჩემს ნათლიან იმასთან დაკავშირებით. კარგი, თუ ასე გინდა დღეიდან ირმა დამიძახ. ინგა იცით რა არის კიდე? მე არ მინდა ვინმე სამე დავაბრალო და თქვენ გითხრათ მაგალითად, აი ამ საკითხთან დაკავშირებით, ბოდიში მე გადავერთე სხვა თემაზე, მაგრამ არ შეიძლებოდა ამის გატარება ასე უბრალოდ. თქვენს ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ თქვენ რაღაცებს გვაბრალებთ ხოლმე პერიოდულად და მე სიმართლეს მაინც გეტყვით, ამიტომ ნუ მიწყენთ. ძალიან ტენდენციურად გამოიყურებით, რატო? როცა ამბობს გამოდიხარ და მთელი სერიოზულობით რატო? აი ხავე უარგუმენტოდ არ გეტყვით. ფაქტი, რამდენიმე წუთის წინ შემდგარი, არც დაზარალებული, არც მომჩივანი. თქვენ ხო შეუძლებელი არ იცით, ეს თუ არ იცით. კი, თქვენ თუ ეს არ იცით, რაშია საქმე, მაშინ ნუ არ მგონია ეს არ იცოდეთ, არ დაგაბრალეთ ამ არ ვიცი რაშია საქმე და ისე ვაკეთებ გადაცემებს თემებზე. არა, არ მგონია, პირიქით არ მგონია, შეგნებულად აკეთებ და ამიტომ მგონი ხარ ტენდენციური. მაშინ ხაზარა თქვენ გინდოდათ მე სულ სხვა თემებზე მინდოდათ თქვენთან საუბარი, მაშინ მითხარით კონკრეტულად ვინ უჩივის ხაზარაძეს, კონკრეტულად ვინ არის დაზარალებული. აბა რაზე მედავები? ამაშია საქმე, რომ არავინ არ უჩივის და ამაშია საქმე, რომ მაგას არ ნიშნავს, არავინ არ უჩივის. ინგა, თქვენ არ გინდათ რომ მალაპარაკოთ? არა, თქვენ თქვით რომ მე ვარ ტენდენციური. მამუკა, მე ხაზარაძეს კი არ ვამართლებ. მომისმინეთ და არ შეგაწყვეტინებ პირობას. ერთი წუთი არ შეგაწყვეტინებ თქო, დაგიფიცოთ ეხა პირობას გაძლევთ. უბრალოდ თქვენ შეეხეთ იმას, რომ თურმე მე ვარ ტენდენციური და აი ამის არგუმენტად მოიტანეთ ეს. მე არ ვარ ტენდენციური. ეხლა თქვენ თვითონვე თქვით, რომ არ არსებობს ამ საქმეში მომჩივანი და დაზარალებული. ეს რომ თქვით ამიტომ ხარ ტენდენციური თქვენ ინგა. აი ხლავე გეტყვით რატომ ხარ ტენდენციური? დამაცდით? პირობა მომეთით რომ თითოეული კითხვის შემდეგ 2-3 წუთი დამაცდით და აგიხსნით ყველაფერს. კარგი? შევთანხმდით? კარგი. სიცხლის სამართლის კოდექსში თქვენ ეს ძალიან კარგად იცით, პირიქით მე დარწმუნებული ვარ, არის უამრავი მუხლი, სადაც არც მომჩივანია და არც დაზარალებული და ეს დანაშაულს არ გამორიცხავს. მე არ ვსაუბრობ, რომ ისინი დამნაშავეები არიან, ღმერთმა დამიფაროს, განაჩენამდე, თუ განაჩენი არ დადგა გამამტყუნებელი, ამას არასდროს არ ვიტყვი, მაგრამ არა მომისმინეთ, დამამთავრებინეთ ხო შენ პირდით, მაგრამ მაგალითად ნარკოტიკების საქმე შეძენა შენახვის არ დაზარალებულია ხოლმე, არც მომჩივანი. ქრთამის მიცემის ან ქრთამის აღების საქმე არც ხშირ შემთხვევაში აქაც არც დაზარალებულია, არც მომჩივანი. ასევეა უკანონო შემოსავლების ლეგალიზაციის საქმე 100-დან 100%-ში აქ არც დაზარალებული, ასე თქვა, არც მომჩივანი, იმიტომ რომ აქ იგულისხმება, ეს არის მარტივი იურიდიული ჭეშმარიტება. თქვენ ეხლა სერიოზულად მესაუბრებით, ბატონო მამუკა, ნარკოტიკების საქმეებზე და ასე შემდეგ, მე ამაზე კი არ დავობ, მე მამუკა ხაზარაძეს კი არ ვიცავ, მე ვიცავ ჩემს თავს. თქვენ მე დამადანაშაულე ტენდენციურობაში, იმიტომ რომ მე ვთქვი რომ საქმეს არ ხავს მომჩივანი და თქვენ ფიქრობთ რომ ხაზარაძე შეიძლება ყავდეს უკანონო შემოსავლების ლეგალიზაციის საქმეს არ შეიძლება ყავდეს ინდა. ეხლა მაშინ უნდა გადავიდეთ პარალელურ რეჟიმში. ნუ გაბრაზდებით ძალიან გქონდეთ ჩემი აზრმა. შემიძლია მიგიჩნიოთ ტენდენციურად არ მომთავრებინეთ. ამიტომ კითხვა ხო დასვიდა პასუხის მოსმენა არ გნებავთ და ამიტომ ინგა მე რატომ გონი ხარ თქვენ ტენდენციური შეიძლება ვწდები და საზოგადოებამ შემაფასოს. უკანონო შემოსავლების ლეგალიზაციის არც ერთ საქმეში არ არსებობს დაზარალებულია სახელმწიფო და საჯარო ინტერესი. კონკრეტული დაზარალებული მამუკა მდინარეზე იდა გრიგოლია არ არსებობს.
იმ საქმეში ამ კონტექსტში თქვით რომ არ დაზარალებული არც მომჩივანი, მაგრამ მაინც დანაშაულზე საუბრობენ. ეს თქვით. ამიტომ ბრძანდებით თქვენ ტენდენციური და არა მარტო ამიტომ. აქედან გამომდინარე არის მაგალითები მოვიყვანე. ტენდენციური მითხარით ბატონო მამუკა. მაინც არ არა, ეგრე არ არის, ხა სიტყვებს ისვრი და მაცალე. არა მარტო ამიტომო და კიდე აპარატო ვარ ტენდენციური. ნუ გაბრაზდები ძალიან გთხოვთ ხა. ზუსტად იცით რომ დაზარალებული ესე კონკრეტული, დაზარალებული და მომჩივანი არ შეიძლება უკანონო შემოსავლების ლეგალიზაციის საქმეს ყავდეს. აქ კონკრეტული ეს არ არის ყაჩაღობა რომ აქეთ დაზარალებული იყოს და აქეთ ბრალდებული და შემდეგ მჟავრდებული. უკანონო შემოსავლების ლეგალიზაციის ნებისმიერი საქმე არის სადაც ზიანდება საჯარო ინტერესი და კონკრეტული დაზარალებული როგორც თქვენ ბრძანეთ არ ყავს ასეთ საქმე და რადგან თქვენ ამბობთ ან არიცით და შეუძლებელი დაზარალდა საჯარო ინტერესი თუ ამას ვერ იგებთ პრობლემა აქვს ამორიცხულია ვერ მოგაყენებთ შეურაცხყოფას რომ თქვენ ამას ვერ იგებთ უკანონო შემოსავლების ლეგალიზაციის საქმეში კითხეთ თქვენს მომდევნო სტუმრებში ნებისმიერ იურისტს ვინ დაზარალდა ამ სხვა სადაც დანაშაულია დადასტურებული სხვა საქმეებზე ვილაპარაკოთ უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციის საქმეში არ შეიძლება რომ იყოს დაზარალებული კონკრეტული პირი არის ასეთი ჩამოგითვალეთ უბრალოდ მსგავსი არა არ გამისულებია ზუსტად საქმე რომელსაც არ ყავს დაზარალებული და თქვენ მე ხა მადანაშაულებთ იმაში ტენდენციურობაში ეს არის ისიც ვაგინდოდა თინდა რომ არ ყავს დაზარალებული და მე რა დაზარალებული კონკრეტული დერეყოლება სპეციფიკაა დანაშაულის სპეციფიკაა დანაშაულის ასეთი სპეციფიკა როგორც სამართლებრივი ლექციები შალვა თადუმაძეს წაუკითხეთ რომლის სწავლის კითხვები ერთი წუთი რა რომელსაც ლექციები ჩატარებია არა ამ წამამდე კითხვის ნიშნის ქვეშ დგას არ მინდოდა ამ ფორმულირებით მეჯახები და შალვა თადუმაძეზე კითხვა მაგრამ ლექციები ვგანდებით იმიტომ რომ დღევანდელი ნიუსი იცით მაინც ამას ამბობთ მამუკა თქვენ დღეს ვინმე გითხრათ რომ მე უნდა მეძახოთ ეთერში რომ ტენდენციური ვარ თუ გითხრეს რომ ჟურნალისტი ითხოვთ ინტერვიუს და უნდა გასცე პასუხებიო ვინმე დაგავალათ რომ გრიგოლიას ტენდენციური ეძახა კი პარტიის ხელმძღვანელმა დამავალა იმიტომ რომ არ პირადად დაგირეკა თუ სატელეფონო ვოის ამირეკა და ინგა შეუტიო მითხრა კარგი მამუკა შეტყობინებითაც და მერე დამირეკა და ინგა შეუტია აუცილებლად დამავალა და ვასწავლე კარგი მოდი გავასერიოზულოთ ჩვენი საუბარი გავასერიოზულოთ ეხლა გადავიდეთ შალვა თადუმაძეს მოკლედ შევთანხმდეთ რომ ინგა არ ყავს დაზარალებული ასეთ კონკრეტული დანაშაულები არსებობს სადაც დაზარალებული არ ყავს მსგავს დანაშაულებს არის საჯარო ინტერესი დაზიანებული, როდესაც დანაშაული არის ხოლმე სახეზე და ასეთი მუხლები ჩამოგითვალეთ უბრალოდ ამაზე მადლობელი ვარ ამ წელი განმარტებისთვის, რაც შეეხება შალვა თადუმაძის საქმეს, ბატონო მამუკა. კითხვას დაგისვამთ, მაქვს უფლება რომ დაგისვათ კითხვა. შალვა თადუმაძე, რომელსაც მე ტენდენციურს კი მეძახით, მაგრამ მაშინ ბოლომდე გამოვიყენებ ჩემს ჟურნალისტურ უფლებებს და რომელსაც ხელისუფლებამ გააკეთებინა ყველაფერი ისი გაკეთებაც მას სურდა და ეხლა ის არის საჭირო უზენაეს სასამართლოში. შალვა თადუმაძე ხდება უზენაესი სასამართლოს ეს არის შეფასება უკვე არასწორი, მაგრამ არაუშავს გისმენთ. რატომ იგიჟებს თავს ესე ხელისუფლება, მაშინ როდესაც შეიძლება ნებისმიერი ადამიანი, რომელთან დაკავშირებითაც მაგალითად ის კითხვები არ იქნებოდა, რაც თადუმაძესთან მიმართებაში გაჩნდა, გამხდარიყო უზენაესი სასამართლოს ჯერ წევრი და მე თავმჯდომარე. თადუმაძესთან მართლა გაჩნდა გუშინ კითხვები, მოდი ასე დავიწყოთ. ეხლა ტენდენციურობაზე რო ვლაპარაკობთ, აღარ მინდა შემოგიტიოთ მე სხვა ვიღაც დასახელება მომიწევს კიდევ და იქ მიხვდებით მე ხუმრობით ხდება ეს ყველაფერი და კარგი ამას რო ხვდებით, მაგრამ ვერ გავიგე ხა. არ დაგიტარებთ არც ერთ რეპლიკას, ამიტომ დაასახელეთ და მე მიპასუხე. არც მე არ გიტარებთ, არც ერთ ტენდენციურ გამონაკლისს. ხო და მაშინ ესეთი პინგ-პონგი ვითამაშოთ და მაყურებელი რას იგებს ამით? ხო და არ ვითამაშოთ და ობიექტურად ვილაპარაკოთ და დავამთავროთ. ობიექტურად ვილაპარაკოთ. აბა მითხარით. ანუ ნახეთ რაშია საქმე. არა, იმას გულისხმობდი რომ შალვა თადუმაძის რაც ვილაპარაკეთ ტენდენციური ყველაფერი თქვენი შეფასება იყო, მაგრამ არასწორი მე ასე მიმაჩნია. შეიძლება ვწდები კაცო ეხა ვილაპარაკოთ. ანუ ვინგა რაშია საქმე? ესე იგი გუშინ მეც გამიჩნდა კითხვები, როდესაც ამ დიპლომზე აჟიოტაჟი ატყდა, მქონდა რაღაც მოკითხული ჩახედულიც მქონდა, მიუხედავად იმისა, რომ ამ წუთას იურიდიული კომიტეტის წევრი არ ვარ, ჩავიხედე კიდევაც მანამდე, მაგრამ გუშინ წინ სოციალური ქსელი აფეთქდა შალვა თადუმაძის დიპლომზე წინასწარ, მე გუშინაც აფეთქდა გახსოვთ ეს ყველაფერი და მთავარი კითხვა რაც იყო პირველი გახსოვთ ალბათ, მე ვიყავი პირადად, გუშინ დიანასთანაც ვიყავით ჩართვას და ამის შესახებ მოვყევი და ეს კითხვა მდგომარეობდა შემდეგში. მთავარი კითხვა იყო რა?
ინსტიტუტს, რომელიც აღმოჩნდა რომ დამთავრებული აქვს შალვა თადუმაძეს, ნოდარ დუმბაძის სახელი მინიჭა 2003 წელს. 2003 წელს. არ არის ეს მთავარი კითხვა. ჩემთვის ეს იყო მთავარი და მთავარი კითხვა არის როგორ ჩააბარა 93 წელს ნოდარ დუმბაძის სახელობის სასწავლებელში, როცა ეს გუშინ არ იყო დღეს გახდა მთავარი კითხვა, რატომ მაგასაც მოგიყვებით? კაი, წამოვყვებით. ორი მთავარი კითხვა იყო. მაგასთან დაკავშირებით, რაც თქვენ ბრძანეთ 93-დან 98 წლები რომ აქვს დაფიქსირებული შალვა თადუმაძეს, თქვა, მოიშველია კანონი, მოყვა ეს კანონი როგორ აღასრულეს და კანონი მიღებული იყო 97 წელს და 98 წელში კანონი უნდა აღესრულებინა და მიეთითებინათ ის პერიოდი, რომელიც იყო მაგისტრის ხარისხის დაფიქსირებისათვის საჭირო და უნივერსიტეტის მაშინდელმა ხელმძღვანელობამ გადაწყვიტა, მან მოყვა ასე. რამდენად გასაზიარებელია, მოდი ვიფიქროთ ამაზე, თუ გნებავთ ვიკამათოთ, ვიმსჯელოთ. მე ტენდენციას აქ არ დავაფიქსირებ, მათ შორის არ შალვას ასარგებლოთ. მან მოყვა და კიდევ ერთხელ ციტირებას ვაკეთებ, რომ 98 წელს, როდესაც დაწერეს, გამოწერეს, შეავსეს, რა ვიცი, როგორ ვნებავთ ეს დიპლომი, ჩაწერეს 5 წლით ადრე პერიოდი დაწყების დროს. ეს შეიძლება იყოს შეცდომა, მაგრამ ეხლა სტუდენტმა არ გავაპროტესტებ ამბობს ეს ადამიანი მაშინ და ამგვარად რადგან ამას მიუთითებდა კანონი, ამგვარად მიუთითებს. მარტო ის მითხარით, რა გააქვიეთ თქვენ, იმიტომ რომ თქვენ პოლიტიკური პასუხისმგებლობა უნდა აიღოთ, თუ კი ეს ადამიანები ვინც მოხდება უზენაეს სასამართლოში, ხო? ერთი წუთი დამასრულებინეთ თუ შეიძლება კითხვა. შესაბამისად, ჩემი აზრით, მთავარი თემა არის გენპროკურორი რომ გადადის უზენაესში და არა იქ ნოდარ დუმბაძის და ჰუმანიტარული უნივერსიტეტები, მაგრამ მარტო ის მიპასუხეთ 1993 წელს ეს ინსტიტუტი არსებობდა თუ არ არსებობდა? არ არსებობდა. არ არსებობდა. მე რა ქვია ამას? მაგას ყვები. მე რა ქვია სამართლებრივი ორივე ეპიზოდი მომაყოლეთ რომ მე და თქვენ ვიცით ეს ამბავი ორივე დარწმუნებული ვარ. თქვენი პოზიცია გაქვს, მე ჩემი პოზიცია მაქვს. თუ არა გაყალბები. ორივეს გვაქვს ჩვენი პოზიცია ახლა და მინდა რომ საზოგადოებამ გაიგოს. აქაც სამწუხს გთხოვთ. შეიძლება? პასუხი დიპლომზე. ჯერ გამეცით პასუხი ამაზე და მე აუხსნით. დიპლომი რომელშიც წერია რომ 1993 წელი. არამედ კი გითხარით, გაგიცით. არის თუ არ იყო 93-ში, მაგრამ qalbi არ არის და რატომ აგიხსნით? როგორც იურისტის ისე მე ვიცი რომ თქვენ კვალიფიციური იურისტი ხართ და მე არ დაგადანაშაულებ თქვენგან განსხვავებით რაღაცა არაპროფესიონალიზმსა და ტენდენციურობაში. 93 წელი რაზე მეტყველებს არ იყო არა ინსტიტუტი. ლიცენზირებული ინსტიტუტი 93 წელს არ იყო თქო. 93 წელს სკოლაში სწავლობდა ეს ადამიანი გვეუბნება არა თუ იქ სწავლობდა. უფრო მეტიც, მე გეუბნებით უფრო მეტს. მე მჯერა თუ არა ისიც კი მეორე ხარისხოვანი ხო და აქედან გამომდინარე როგორც იურისტის დასკვნა რა არის თქო ამას გეკითხები და ვერ მიგებ აი იურისტის დასკვნა რა არის როგორ ვერ გიგებ თქვენ არ გინდათ რომ პასუხი მოისმინოთ ახლა თუ მოისმენთ პასუხს მოგიყვებით ორივე თემასთან დაკავშირებით დავიწყოთ 3 წუთი მაქვს დრო ვიცი მადლობა ანუ პირველი ორი კითხვა იყო ერთი მთავარი კითხვა იყო 93-დან 98 წლამდე რატო წერია როდესაც თადუმაძე მე დაუსვია შეკითხვა მე პირველად არავის არ დაუსვია მე დაუსვი როდესაც 94 წელს დაამთავრა ჩააბარა ასე უწერია სივში მას თვითონ არ უწერია 93 არ მოუტყუებია და 98 წელს დამთავრების თარიღი ბიძება 98 არა თქო მამუკა რა დეტალებს 30 წამი გავიდა დაახლოებით ინგა თქვენ რა თვითონ მაგრამ 30 წამი გავიდა 30 წამი გავიდა ინგა როგორ გაიგზავნოთ პოზიტიური გაგებით გეუბნებით არ ვიღებ პირიქით ეხლა თქვენ გინდათ რომ შექმნათ რაღაცა ის კამათის ფონი მაგრამ 3 წუთს უდამაცით ყველაფერს გაარკვევთ თუ არ გინდათ გარკვევა მაშინ არ დამაცადოთ 3 წუთი კიდევ ჩამერთო დრო კი გისმენთ აი როგორ მეკცევით რესპონდენტს რა ვიცი მოკლედ 98 წლამდე მას არ დაუმთავრებია მან თქვა რომ დაამთავრა 1 წელი ექსტერნად 4 წელი სრული კურსი ჩაამთავრა ანუ 5 წლიანი სწავლების კურსი გაიარა მთლიანად და ვინაიდან კანონი აიძულებდა პირდაპირ აიძულებდა მაშინდელ რექტორს თუ სასწავლებელს მთლიანად რომ 98 წელს რომ შეავსებდა რამენერად უნდა დაეფიქსირებინა 5 წლიანი სწავლების კურსი მათ გადაწყვიტეს რომ ჩაეწერათ 93-დან 98-მდე გუჯერა არ გუჯერა 1 წამით გადავდოთ გავიაროთ რატომ მეორე წუთ ნახევარში ჩავატებ მეორეს გუშინ თავარ არგუმენტად მათ შორის ახლა თქვენ რაც უნდა თქვათ რომ არ იყო თავარი არგუმენტი გუშინ ასე იყო მთელი დღის განმავლობაში და მაყურებელიც ამას უყურებდა და საზოგადოება თავარი არგუმენტი იყო რომ ნოდარ დუმბაძის სახელობის სასწავლებელი 2003 წლიდან გახდა და 2003 წლამდე ნოდარ დუმბაძის სახელი ვერ მიეთითებოდა
ნუ ასე ლაპარაკი, აი, მე ასე ხარისხმოვანი არგუმენტი იყო, მაგრამ ხშირად დაახმოვანეს, კარგი. სადღაც ნუ მაწყვეტინებ დინგა ძალიან. არ გინდათ, არ გინდათ რომ გაიცით დამისი გამправებელი, რაზეც არსებობს ლეგიტიმური ეჭვი. დინგა თქვენ ცდილობთ რომ არ მათქმევინოთ. არა, მე მინდა რომ თქვენგან მივიღო, იცით როგორი პასუხი? როგორც მე არ მათქმევინოთ მთავარი არგუმენტი. არა, ეხლა კიდევ ჩაკითხავ წამსობს და კიდევ არ შეგაწყვეტინებ ჩავაკვეყეთ ერთკითხვას. არ გინდათ რომ ნაზი ჯანაძაშვილი ვახსენო. მათ შორის პოზიტიურად. არ გინდათ ეს ყველაფერი. წუთნახევარი, მეორე წუთნახევარის მომენტით და ვერ გავაგზავნებთ ესე საუბარს. მაშინ ავგებთ თუ არ მალაპარაკებთ, მომიწვიეთ და არ მალაპარაკებთ, მაშინ მე დაგისვამ შეკითხვები და მაშინ დაგისვათ მე შეკითხვებს. ინგა იცი თუ არა რომ მამუკა არ აგარევინებთ ეხლა ეთერს თუ ხართ განწყობაზე რომ გასცეთ პასუხი ჩემ შეკითხვებს განვაგრძო. რომ 2003 თუ არა და მაშინ გავწყვიტოთ სახელობის არ იყო ინსტიტუტი. უკაცრავად. ბატონო გავწყვიტოთ, იმიტომ რომ არ მალაპარაკებთ იქნება თქვენი როგორც იურისტმა მაშინ ეს მითხარით. ერთი წუთით მაშინ გეტყვით. შემდეგი წუთნახევარი გამithne და დავამთავროთ. თუ შეიძლება. ერთი წუთი. ანუ ეხლა რა გამოვა, იცი ვერაფერს ვერ გაიგებ, მაყურებელად თქვენი ბრალი იქნება ძალიან დიდი ბოდიში. მეორე წუთნახევარი დამithme და ისე მამუკა გაითიშა თუ არ ცდები და ვინმე არ ჩათვალოთ რომ გავთიშეთ მამუკა მდინარაძე უკაცრავად მამუკა ეთერში ხართ ისევ და ესე აპირებ თამუმაძე გახადოთ უზენაესის თავმჯდომარე აი ამ ტიპის დებატები და ამ ტიპის პოლემიკის მედიას წარმოვიდგინეთ რასაკეთებთ საუბარს არ მაცით რომ ხალხმა სიმართლე გაიგო და რომელ ტენდენციულობა გეწინათ თუ მისმეთ დამაცადეთ ხალხო რატო იქცევით ესე ვერ ასე რატო იქცევით ინგა ვერ ხვდები მაგრამ აი გულწრფელად გაოგნებული და გაკურებული ვარ ასე რატო იქცევით გისმენთ დაიწყე არ გამაწყვეტინო და მე თვითონ გავწყვეტავ წუთნახევარ ორ წუთში მაქსიმუმ ანუ თავარი არგუმენტი მათ შორის თქვენ რო არ მოგეწონებათ გავიგეთ თავარ არგუმენტად წოდება ამის მაგრამ გავიგე იყო ის რომ 2003 წლამდე ნოდარდუმბაძის სახელობის არ იყო ეს ინსტიტუტი და შეუძლებელია მათ შორის ამადაშვილი ნაციონალური მოძრაობის მთელი ორივე შტო საუბრობთ ამაზე რომ შეუძლებელია ნოდარდუმბაძე მითითებულიყო დასახელებაში ამ ინსტიტუტის მეორე დიპლომი მოიტანა რაღაც ხუმრობები დაიწყო გოცირიძე მეორე დიპლომი მოიტანო და სახინკლეს კისრულობდა რაღაც საოცრებები ხდებოდა თაღლითი უწოდეს ამის გამო როგორ ნოდარდუმბაძე როგორ ჩაწერეს 2003 წლამდეო როდესაც 2003 წლის მერე გახდაო და მყისვე დიანა შეგვიდის სხვათა შორის თქვენს ეთერში პირდაპირ ეთერში ჩართვისას რომ მალე მოვიძიებთ რაც შეიძლება მათ შორის გამოსარიცხს ან ვთქვათ გამოსააშკარავებელ არგუმენტებს მეთქი და მტკიცებულებებს მეთქი და მოვიძიეთ ეს მტკიცებულება ნაზი ჯანაძაშვილის თავის დროზე როდესაც ჩვენ დავამტკიცეთ ის იმ თანამდებობაზე ავირჩიეთ რა თანამდებობაზეც მუშაობთ დღეს წარმოდგენილი აქვს დიპლომი რომელიც ასევე 2003 წლამდეა გაცემული და იქ წერია ნოდარ დუმბაძის სახელობის თბილისის ჰუმანიტარული ინსტიტუტი ეს იმას ნიშნავს რომ რის გამო და ნაზი ჯანაძაშვილი სხვათა შორის არასწორად გაიგო ეთყობა და მე მინდა მას უთხრა პირდაპირ ეთერში რომ მის არც პროფესიონალიზმზე არც კვალიფიკაციაზე არაფერზე არ მისაუბრია სერტიფიკატი გამოაქვეყნა დღეს არც ერთი არ არის ხარისხის მაჩვენებელი მართალია მაგრამ რატო გამოაქვეყნა ვერ მივხვდით ჩვენ საუბრობთ უბრალოდ რომ ეს მისი დიპლომი იყო მტკიცებულება იმისა რომ ნოდარ დუმბაძის სახელი შეიძლებოდა 2003 წლამდე მითითებულიყო და 100-ია მისი დიპლომით შესებული. ანუ ეს იყო მთელი ამბავი. აქედან გამომდინარე, აი ეხლა ვასრულებ ამ წინადებაში. აქედან გამომდინარე ის ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე მყარი არგუმენტი რომ ნოდარ დუმბაძე ვერ მიეთითებოდა 2003 წლამდე აღმოჩნდა ტყუილი. აქედან გამომდინარე ამ არგუმენტთან დაკავშირებით ჩვენ პრეტენზიები არ გვაქვს. აი ეს არის სულ. მოდით ეხლა მე დავიწყებ ჩემ შეკითხვას და ვეცდები რომ ჩამოვაყალიბო და თქვენ ნუ შემაწყვეტინებ ჯერ ესეთი ნაზი ჯანაძაშვილისგან განსხვავებით თადუმაძის დიპლომში წერია რომ მან სასწავლებელში ჩააბარა მაშინ ანუ 93 წელს როდესაც ეს ინსტიტუტი ბუნებაში არ არსებობდა ამიტომ ერთი წუთით ეხლა მე არ შემაწყვეტინოთ ამიტომ ნაზი ჯანაძაშვილთან შედარება არ გამოგივიდათ ეს რაღაცა კარგი ეხლა მეორე ნოდარ დუმბაძის სახელი კი არ არის ბატონო მამუკა ამ შემთხვევაში მთავარი ის არის რომ გენერალური პროკურორის რომელიც უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე უნდა გახდეს დიპლომში წელი-წერია არასწორად ესაა გასარკვევი და თქვენ როგორც კვალიფიციურმა იურისტმა მითხარით აი დოკუმენტი მაგალითად დაბადების მოწმობა თუ იქ არასწორად წერია წელი ან რაღაცა არის ეს მოწმობა თუ არ არის სიყალბეში ეჭვი რომში აქვს საზოგადოებას რომ გენპროკურორი ყავს გაყალბებული დიპლომით არის საზოგადოების ეს კითხვები ლეგიტიმური თუ არ არის ეხლა გისმენთ დავიწყო პასუხი კი
მადლობა. პირველი ძალიან არარელევანტური რეალურად თქვენი შედარება, იმიტომ რომ დაბადების მოწყობაში ერთი თარიღი აისახება, რომელიც დაბადებას აღნიშნავს და დაბადების პირობითად თქვი. პირობითად თუ თქვით, მაინც არარელევანტურია. ორივე არის იურიდიული დოკუმენტი, რა. ნუ გადაგავდეს ისრები სადღაც. რა მე გადამაქვს კიდე თქვენ როგორ გადაიტანეთ არარელევანტურად თქვენ ჩათვალეთ ჩემი შედარება, მე სხვა ნაზი ჯანეზაშვილის წარმოიდგინეთ ახლა რა ქენთ პირდაპირ ეთერში ნაზი ჯანეზაშვილის არგუმენტი და მტკიცებულება მისი დიპლომის სახით მოვიტანე მე იმის დამადასტურებლად რომელი არგუმენტიც გუში ხმოვანდებოდა მთელი დღე და არასწორიაო სხვა არგუმენტთან დაკავშირებით გადაიტანეთ ამ აქედან აქცენტი ორი არგუმენტი იყო ერთთან დაკავშირებით გამოირიცხა ამ ნაზი ჯანეზაშვილის დიპლომი და თქვენ მეორეზე თქვით რომ ამასთან დაკავშირებით არარელევანტურია და არასწორიაო და არ მაინტერესებს ნაზი ჯანეზაშვილის დიპლომი ეხლა რა შეიძლება რა გენპროკურორზე ვაპარაკობთ რომელიც უზენაესის თავმჯდომარე უნდა იმიტომ რომ აქ მე მოგიყევით 97 კიდე გავიმეორებ არ დაიწყოთ ეხა ამ ისტორიის ახლა მოყოლა 97 წელს კანონი იყო ხელახლა უნდა გითხრათ ეთყობა იმიტომ რომ საზოგადოებამ შეიძლება ვერ გაიგორო ისევე როგორც თქვენ არასწორად თქვი შეიძლება რაღაცა და დავაკელი ერთხელ გავიმეორებ მოკლე წინადების სახით კანონი აიძულებდა დიპლომის გამცემს რომ ჩაეწერა მთლიანი კურსი რამდენიც გაიარა სტუდენტმა 4 წელიწადში გაიარა 5 წლიანი კურსი უნდა ჩაეწერა და თუ მათ არასწორად ჩაწერეს ეს შეიძლება შალვა თადუმაძის ბრალი არ ყოფილიყო ეს არის მთელი ამბავი მიხდით რაშია საქმე შალვა თადუმაძე გუშინ აღმოაჩინა ამ დიპლომით კაცი გახდა გენერალური პროკურორი მამკა რა აღმოაჩინა ეს რომ რაღაც შეცდომა იყო გაყალბებული იყო არასწორი იყო აბა არა შალვა თადუმაძეს გუშინ კიდე რა დააბრალეს იცით აღმოაჩინა ვითომ ჩაჭრეს იქ ფლეშმობი რო დადგეს იცით რაო საერთაშორისო სამართალს სწავლობდითო და აღარ და რა ნიშანი ყავდათო და ეძებდა ნიშანს ახლა აღარ ახსოვდა რა ნიშანი ყავდა და საერთოდ არ გისწავლიათო და წარმოადგინეს აქ მაქვს სპეციალურად წარმოადგინეს არასწორად გადაქსეროქსებული და ბოლოში კრიმინალისტიკა და საერთაშორისო სამართალი იყო საერთოდ დამალული მე თქვენ დიპლომის ასლს გაჩვენებთ საერთაშორისო სამართალს. მე ჩემო რა მომზადებული ყოფილხარ. შალვა თადუმაძის დიპლომზე ესეთი რამე პირველად ნახე. და ეს რო გადავაქსეროქცე და არ არის საერთოდ საერთაშორისო სამართალი. დიპლომებით გამოგეცხადეთ დღეს დილიდან და შეიძლება ბევრს არ ესიამოვნა თურმე დღეს აღმოჩნდა რომ არ ყოფილა მთავარი არგუმენტი რაც გუშინ მთავარი იყო და ამიტომ გამოგეცხადეთ. უმრავლესობა რატო არის ასეთი მონდომებული და ასეთი მომზადებული რომ ეთერში გენპროკურორის დიპლომით ხარ წარმოდგენილი მეტი არაფერი მიქვრის და ერთ კითხვას კიდევ დაგისვავ და უნდა დავასრულოთ რაც უნდა დამაბრალოთ თქვენ და სხვათა შორის გუშინ სოციალური ქსელი გადაიტანა იცით რაზე იყო ლაპარაკი რაც ყველაზე აი პარადოქსული იყო შეურაცხყოფილმა ადამიანმა როდესაც დიდოსტატის მარჯვენაზე უპასუხა არ ვიციო და გადაიტენა სოციქსელი თან სტატის მარჯვენაზე ვფიქრობ რომ მან იხუმრა მე არ ვარ იმ ადამიანების რიცხვში რომელიც ვფიქრობს რომ არ იცოდა ამას გულწრფელად გეუბნები არ ვიციო ასე თქვაო თადუმაძემო დიდი მადლობა ამ გულწრფელობისთვის ამ შემთხვევაში მაგრამ არ ვიციო ასე თქვაო თადუმაძემო მიხახმა დაწერა რომელიც არ ვიცის ერთად წერს ერთი სიტყვა როგორია ვერ გაიგებდნენ ისინი ხუმრობას ერთი კითხვა უნდა დაგისვათ კიდევ და უნდა დავასრულოთ ჩვენი საუბარი ასეთი ცხარე საუბარი და ასეთი გაუგებრობა მე არ მახსენდება ჩემსა და თქვენს ინტერვიუების რა ვიცი მე არც ერთ გადაცემაში მაგრამ არა უშავს როგორც ჩანს მაგრად ხართ მომზადებულები იმდენად რომ ფრაქციის თავმჯდომარეს ისე უმეცადინია რომ საილუსტრაციოდ აგერ ხელში გიჭირავთ თადუმაძის დიპლომი ბოლო კითხვა მამუკა თუ შეიძლება რატომ არის სასიცოცხლო მომზადებელი ეთერში არ მოდივა რა არასდროს. ნანო პრო ჩართვით ხართ რა, მაგარი იქნებოდა აქ რომ ყოფილიყავით სხვა დროს ესეებთან და ერთი კითხვა, რატომ გახდა ხელისუფლებისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი, რომ გენერალური პროკურორი, რომელთან დაკავშირებითაც გაჩნდა ამდენი პრეტენზია, ამდენი კითხვა, ადამიანი რომელიც იყო ივანიშვილის პირადი ადვოკატი, მაინც და მაინც ის გადავიდეს უზენაესის თავმჯდომარედ. ესაა ჩემი ბოლო კითხვა, გაძლევთ წუთნახევარს არ გაწყვეტინებთ რაც არ უნდა საშინელება მითხრათ და დავასრულოთ. უღრმესი მადლობა როგორც იქნა შევთანხმდით. მოკლედ ეს მისი ნება იქნება თუ არა კანდიდატი და ჩვენი უფლებაა გადავწყვიტოთ ობიექტურად და თქვენ ხედავთ რამდენად გამჭვირვალედ მიდის ეს პროცესი მიუხედავად იმისა როგორ დაზიანებას საცილობენ გუში რა იკადრეს ნახეთ აი ამ ტყუილი არგუმენტებით აი მე რაც წარმოგიდგინეთ რა მეცადინები რო აღმოჩნდი აი ამ ტყუილი არგუმენტებით სულ თაღლითი ეძახეს მართლაც კერძი არიან
მათი პოლიტიკური დონე, პოლიტიკური ეთიკის დონე არის ფსკერზე, ფსკერის ქვემოთ არის. საშინელება ხდება ამ მიმართულებით, მაგრამ ჩვენ ხედავთ გავაკვირვეთ მართლა ყველა ობიექტური დამკვირვებელი იმდენად გამჭვირვალე პროცესის შევთავაზეთ საზოგადოებას და ამ გამჭვირვალე პროცესის შედეგი იქნება ასევე ობიექტური გადაწყვეტილებები. ჩვენ უზენაეს სასამართლო არ უნდა გავაჩეროთ იმიტომ რომ იქ პრაქტიკულად კოლაფსია. 20-ის მაგივრად 8 მოსამართლეა. სასამართლო რეფორმის მეოთხე ტალღა ვეღარავინ ვეღარ გააკრიტიკა ვერც ერთ პუნქტში. აქამდეც მივედით პოზიტიური გაგებით, აქამდეც მივედით. ვერც ერთ პუნქტში რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, ვერც ოპონენტებმა ვერ გააკრიტიკეს პრაქტიკულად და გადაიტანეს ამ კანონპროექტის განხილვა რო იყო ყობახიძე ტრიბუნასთან იდგა ირაკლი და ამათმა გადაიტანეს უზენაესზე საუბრით და ამ თემის დისკრეტაციას შეეცადნენ. იქ სადაო ნორმაც კი არ არსებობდა. აი აქამდე მივედით და ყველაფერზე პასუხობთ, გარდა პროცესი გვაქვს. აქედან არ მაინტერესებს ეს ნაციონალური მოძრაობის შეფასებები. არ არიან 7 წელია, აღარ არიან ხელისუფლებაში. მე გეკითხები დღეს რატომ გახდა თქო სასიცოცხლო მნიშვნელობა. გარკვეული მედია საშუალებების წარმომადგენლები რაღაცა ტრენდის ქვეშ არიან და აი მათ მიერ წამოწეულ თემებზე გუშინ და გუშინ წინ ჭორებზე ვნახეთ სიუჟეტები ინგა და არ მაინტერესებს თან თქვენ მე ჭორებზე ვნახეთ სხვა სიუჟეტები ძალიან დიდი ვარ ცხვის ტრენდებზე რო ვიჯდე 20 წელია მიმყავს საავტორო გადაცემები ძალიან დიდი ბოდიში და არავის ტრენდზე არ უზიართ ხელისუფლებას ძალიან უნდა და იმების ტრენდზე რომ დავდარიყავით გუშინ და მაგრამ ვერ დავსვა ეს უნდა თუ არა მეორე საკითხია მაგრამ მე გეუბნებით რომ გუშინ და გუშინ წინ რაღაცა მე დამსდევდა თქვენი ჟურნალისტი და მეუბნებოდა აბა ეხლა როდის დღეს მიდიხარ ამ საღამოს მიდიხარ პარლამენტიდან ხვალ მიდიხარ და რაღაცა დილით ვიღაცამ ჭორი დაწერა Facebook-ში და ამაზე შეიძლება არა მე შედარებას უნდა ვიკეთებ სხვა არხებისგან მიღებულ რაღაც ინფორმაციაზე ამას ვაფრთხილებ არხები არ იყო დილით მაშინ Facebook-ზე დაწერა ვიღაცა მიჭორავა და მე სიუჟეტები გაკეთა ჩემზე და ხო არის ფაქტი მე გავაკეთე ეს ყვები არასწორს ვიტყვები თქვენ არ გააკეთეთ თქვენ ტელევიზიაში გაკეთეთ და თქვენი ჟურნალისტები დამსდებდნენ მიკროფონებით დღეს საღამოს გადიხართ თუ ხვალ ხა სერიოზულია ეს ყველაფერი მაგრამ ამას თავი დავანებოთ ჩვენ პოზიტივი აი ასეთ ჭორებს არ უნდა აუყვეთ ვამთავრებ მაშინ ასეთ ჭორებს არ უნდა აუყვეთ და შევხედოთ იმას თვალებში რაც არის სიმართლე ობიექტური პროცესი, გამჭვირვალე პროცესი, რომელსაც მიესალმებიან ჩვენი პარტნიორები და ამ პროცესის შედეგი გამართული უზენაესი სასამართლო, სადაც უნდა წავიდეს მუშაობა 6000-ზე მეტი საქმე დევს ახლა თაროზე, უნდა წავიდეს მუშაობა და დამოუკიდებელმა და მიუკედებელმა მოსამართლებმა უნდა გადაწყვიტონ საქმეები ობიექტურად. ეს არის მიზანი. და ახლა გვერდიდან ბევრი დარტყმები იქნება, გაუძლოთ ყველაფერს. დიდი მადლობა. მე მინდა სხვა დროს ეხლავე ჩამოგართვათ პირობა, რომ სტუდიაში გვერდით მეჯდებით, უფრო საინტერესო გამოვა ჩვენი პოლემიკა. მადლობა вам. პირობა რომ კითხვას როდესაც დამიცავთ, 2 წუთი მაინც მექნება საპასუხოდ და დიდად მადლობელი და. კარგი, დღეს ძალიან სხვანაირი იყავით. რაღაც ძალიან სხვანაირად მომზადებული. წარმატებები, რა თქმა უნდა. თქვენ გაქვთ უფლება გქონდეთ ყველაფერზე თქვენი რეაქცია და მე მაქვს ვალდებულება დავსვა ყველა კითხვა. კარგად იყავით, მამუკა მდინარაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში, პირდაპირ მნიშვნელობით ამას ერქვა ომი გქონდა მამუკა მდინარაძესთან. ახლა კი სტუდიაში მინდა მივესალმო ერთი აი ნაციონალური მოძრაობა, ხატია დეკანოიძე, ლევან სამუშია, იურისტი, საღამომშვიდობისა, გია აბაშიძე, ანალიტიკოსი, თამარ ხარობლიძე სამართალმცოდნე მადლობა მეგობრებო რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას მე მინდა რომ ვისაუბროთ ჩვენი გადასახედიდან შევაფასოთ ის პროცესი რაც ხდება ქვეყანაში სინამდვილეში მთავარი თემა რა არის მთავარი კითხვა ყოველ შემთხვევაში მე ასე ვსვამ კითხვას რატომ გახდა საჭირო გენერალური პროკურორი გადავიდეს უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარედ მე ასე მეჩვენება რომ ძალიან საინტერესოა ეს პროცესი ხატია გისმენთ დავიწყოთ აი ამ პროცესის შეფასება მინდა პირველ რიგში რომ გთხოვოთ. მადლობა. მოგესალმებით, თქვენს მაყურებელს მივესალმები. თავისთავად ინგა მოდით ესე ვთქვათ, რომ ეს არის რეალურად მიტაცებული სახელმწიფოს პირველი ნიშანი. რას ნიშნავს მიტაცებული სახელმწიფო? ეს სახელმწიფო, სადაც პრაქტიკულად სახელმწიფო ინსტიტუტები არ არსებობს, ეს სახელმწიფო ინსტიტუტები არ ასრულებენ თავის ფუნქციას და სახელმწიფო ინსტიტუტებს განაგებს ადამიანი, რომელსაც ფორმალური თანამდებობაც კი არ უჭირავს. და ეს ძალიან ბევრ რამეში გამოიხატება. თავისთავად შალვა თადუმაძე, რომელმაც გამოამჟღავნა უცოდინრობა არა პროფესიის, ხო შორის მოსამართლე ფასდება 3 კატეგორიით, ხო? ეხლა ლევანიც არის დამეთანხმება ალბათ, პირველი ეს არის პროფესორი
პროფესიონალიზმი, ეს არის ზოგადად განათლება, კეთილსინდისიერება, ესეა და ეხლა ვერც ერთი ასპექტი ვერ დააკმაყოფილა. თავისთავად ის კი არ არის რეალურად ცალკე განყენებულ რომელიმე ადამიანს ექნება თუ არა უმაღლესი სასწავლებელი დამთავრებული, თუმცა ეს არის დანაშაულის ნიშნები და მე აგიხსნით ძალიან კარგად, არის ის ეთყობა ბატონმა მდინარაძე, მე განათლების მინისტრი გახდით და როგორ ხდება ექსტერნატის დამთავრების და ჩაბარება და ასე შემდეგ რა თარიღი აღინიშნება. თავისთავად შეიძლება არ გქონდეს ადამიანს უმაღლესი სასწავლებლის დიპლომი, ეს კი არ არის ზოგადად ტრაგედია, მაგრამ ტრაგედიაა და სევდიანი ისტორია ჩვენი სახელმწიფოსთვის არის ის, რომ ადამიანი, რომელიც არის მთავარი ბრალდებელი ამ ქვეყანაში, ადამიანი, რომლის ხელმოწერითაც ხდება ზოგადად ბრალდების მტკიცება და ადამიანი, რომელიც წარმოადგენს ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან ორგანოს, მე ვამბობ ეხლა ამ წუთას ვსაუბრობ გენერალურ პროკურატურაზე, ეს ადამიანი პირველი არის დანაშაულის თანამონაწილე სქემის, იმიტომ აგიხსნით მე კარგად რატომ. მეორე, ეს ადამიანი წარმოადგენს მხოლოდ ერთი ადამიანის ინტერესს, ეს არის ბიძინა ივანიშვილი. გაგახსენოთ ციტატა ბატონი თადუმაძის. მან თქვა, თუ არ ვსწავლი ფორმულაზე გავიდა ეს სიუჟეტი, მან თქვა შემდეგი სიტყვები. ამ ქვეყანაში იყო 2 მილიარდელი და მე ორივე მათგანს ვემსახურებოდი ამ დიპლომით. რეალურად მისთვის სახელმწიფო არის მხოლოდ ივანიშვილი და ძალიან უზღვავი რესურსის მქონე ადამიანი, რომელსაც იგი ემსახურებოდა წლების მანძილზე. შესაბამისად, ისტორია, რომელიც გაშიშვლდა პარლამენტში საპარლამენტო კომიტეტის მოსმენაზე, ეს არის ის, რომ ჩვენს ქვეყანას არ ყავს გენერალური პროკურორი და ეს გენერალური პროკურორი რეალურად მთელი თავისი საბრალდებო საქმეებით არის სრულ საქმიანობით დაკავებული, ეს ერთი და ეხლა ბიძინა ივანიშვილმა გადაწყვიტა, რომ რეალურად ეს ადამიანი გახდეს ყველაზე მთავარი მსაჯული ზოგადად ქვეყანაში. ანუ უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარე. ამიტომ ნახეთ, ტრაგედია ის არის, ქალბატონო ინგა, ის კი არა დაუშვათ, შეიძლება ისიც ეხლა ჩემთვის ეს წარმოუდგენელია, რომ ადამიანმა დაუშვათ ადამიანი არ ფლობდეს, კარგით, დიდოსტატის მარჯვენას თავი დავანებოთ, მაგრამ ადამიანს მარჯვენაზე მე მგონია რომ თავი დავანებოთ, მაგრამ ადამიანი არ ფლობდეს ელემენტარული დაუშვათ ცოდნას, იუსტიციასა და თემიდაშორის განსხვავებას. ჩემთვის წარმოუდგენელია ადამიანი თვითონ, როდესაც შინაგანი ღირსების ღერძი არ გაქვს მივიდეს საპარლამენტო კომიტეტზე რეალურად ადამიანი რომელმაც იცის კარგად რომ ეს დიპლომი წარმოადგენს უბრალოდ ყალბ დოკუმენტს და ყველაზე მთავარი ეს არის ბიძინა ივანიშვილის დამოკიდებულება ჩვენი ქვეყნის მიმართ. ინგა ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამიტომ რაც შეეხება თუ დაგაინტერესებთ მოუყვები ასევე რატომ არ შეიძლება რომ ექსტერნატში ჩაეთვალოს ის წელი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამიტომ ნებისმიერ შემთხვევაში პირველი ნიშანი რაც ჩვენ მოვისმინეთ ეს არის სახელმწიფოს მიტაცება ივანიშვილის მიერ. კარგი, დიდი მადლობა. გია, რა სიტყვით თქვენთვის რა, მოდით ესე დაგისვამთ უფრო სწორედ შეკითხვას. თქვენთვის რა არის მთავარი კითხვა გენერალური პროკურორის გუშინდელი მოსმენის შემდეგ? თუ გაგიჩნდათ რაიმე კითხვები და როგორ ფიქრობთ, რატომ გადაწყდა, რომ მაინც და მაინც მოქმედი გენერალური პროკურორი უნდა გახდეს უზენაესის თავმჯდომარე? მე ბევრი კითხვა მაქვს მის ბიოგრაფიასთან დაკავშირებით, დავიწყოთ იქიდან, რომ რატომ ვახსენებთ ამ დიპლომს და არ ვიხსენებთ ამ ადამიანის ბიოგრაფიას, CV-ში რაც უწერია, ხო? მუშაობდა ევროკავშირის პროექტებში, IRI, ევრაზიის ფონდში, EUTOS სხვადასხვა პროექტებში და ეხლა პროექტებში უცხოურ ორგანიზაციებში როცა ღებულობენ, ხო? ამისა სისხლის ანალიზი მიიტანო და ასეთი რაღაცა დიპლომები. რომელ მუშაობდა ევროკავშირის, თუ შეიძლება დამისახელეთ? ჩახედეთ და ნახავთ, მე არ გაწყვეტინებდით და არა, მართლა მაინტერესებს, ან ჩახედეთ მის ბიოგრაფიას და ნუ მაწყვეტინებთ თუ შეიძლება. მე მართლა მაინტერესებს, რომ აუცილებლად გაძლევთ მაგის გარანტიას. ინტერნეტში არის და ხედეთ. ძალიან კარგად იძებნება. თქვენ თუ ამართლებთ ამ ადამიანს, უნდა იცოდეთ რომ პროექტში მუშაობთ. ეხლა არ დაგიწყებთ აქ ჩვენებას და კულტურა ცოტა თუ შეიძლება. ხო, მე გაცადეთ რაღაცები თქვენ დრის წესრიგიდან ვილაპარაკეთ, ეხლა მე მაცადეთ. იქონია ცდილობა უკაცრავად. მოუძებნით რომ პროექტში ხო და აქედან გამომდინარე შეკითხვები არის ეს კაცი დავანებოთ ხო ვთქვათ პატარკაცის შულთან მუშაობდა ივანიშვილთან ამ საერთაშორისო პროექტებში როცა მუშაობდა იქ როგორ მიიღეს ხო აი ამ რაღაცა დიპლომით ჭალებში ნუ ასე ირონიულად ვამბობ მეორე ნუ რა თქმა უნდა ეხა კარგი იყო
ეს ტრანსპარენტული და ეს რასადროდის ტიპის გამოკითხვა დაკითხვა მოსამართლეების გამოჩნდა, რომ პოლიტიკური კულტურა აკლია როგორც ერთ მხარეს მოსამართლეებს, იმიტომ რომ ვიზდებით, ასევე პოლიტიკოსებსაც, ხო? ეს რაღაც ევოლუციური პროცესია და გაგრძელდება დიდხანს კიდევ და ნუ ეხა შეკითხვები ბევრია, ეხა ბევრი პოლიტიკოსის მიმართაც არის შეკითხვები, ვინ რას აკეთებდა წარსულში, მაგრამ მე მგონია, რომ ეს არის პროცესი, საერთო ჯამში ხარ რომ გითხრათ ქართული ოცნება როგორ უყურებს ამას, რომ ევოლუციურად და არა რევოლუციურად და რაღაცა გაყრის პროცესით, ხო? გადმოიბარა ის მოსამართლეები იმ მანკიერი სისტემიდან, რომელიც მანამდე არსებობდა, ის ალბათ სახსენებელი 9 წელი და ეხლა ცდილობს ამათ გაკეთილ შობილებას, ხო? მოაძრო წნეხი და მიდიან რა თქმა უნდა არ მიდიან ასე ვთქვათ სრულყოფილად და ხარვეზებია უამრავი არავინ არ ამბობს რომ იდეალური სასამართლოა არ დავიწყებ აქ რაღაც რომ კარგი კვლევების ვთქვათ NDI-ის კვლევაში თურმე 5%-ს მიაჩნია მოსახლეობის რომ სასამართლო სისტემა არა პრობლემაა ხოლმე 5%-ს იქ რაღაცა იფსოს არ დავიწყებ ხო იქ რაღაც გამართლებელი განაჩენი უბრალოდ ეს არის პროცესი რომელიც ვითარდება რომელსაც აქ უამრავი ხარვეზი ისევე როგორც ქართულ ჟურნალისტიკას ქართულ პოლიტიკურ ისტაბლიშმენტს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. კარგით. მადლობა ლევზია უდიპლომო გენერალური პროკურორი საქართველოში და ხარვეზია ინდივიდუალური სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციაში მაგოსმანი ფინანსაული იყო მაგრამ მე ხარ აუცილებლად ვიყავი რომბოლ ევროკავშირის პროექტში. ხო და თქვენ ეგ დამეხმაროთ რადოლოგია ფეხბურთელები არიან რომლებსაც წლები აქვთ გაყალბებული მაგრამ ისე ცუდი ფეხბურთელები არ არიან. ფეხბურთელები არიან ერთი წუთი ფეხბურთელები არიან სპორტსმენები რომლებიც აყალბებენ თავის დაბადებით ერთი წუთი მოსამართლეობა დანაშაული სხვა არის დანაშაული სხვა და იგავარაკები კიდე სხვა დანაშაული სხვა არის ნახმარცადეთ ადამიანები არიან რომლებიც აყალბებენ შესანიშნავი ფეხბურთელები არიან მაგრამ ისე დანაშაულს ჩადენენ იმაზე პასუხისგებაში აქ ჩვენ პასუხისგებლობის საკითხებზე საუბრობთ თორე ვინ სად მუშაობდა როგორ მუშაობდა რა სისტემით მუშაობდა ამაზე არ არის საუბარი აქ არის თავარი რა 93 წელს ჩააბარა ადამიანმა უნივერსიტეტში რომელიც ბუნებაში არ არსებობდა. ნუ თუ ამასთან დაკავშირებით კითხვა თქვენ იურისტებს ზანდებით? არა. გასაგებია, თუ თქვენ კითხვა არ მაქვს. მე მაგ ახლა მდინარაძესთან კითხვა. ადამიანი ხო, გასაგებია, მაგრამ თუ შეეცდება მოვიდეს დებატში დამიჯეს. რა დონეზე უნდა დაეცე იურისტი ადამიანი უბრალოდ, რომ აი ამის გაправება უნდა იკისრო. გუშინ შედარებით შედარებით ნორმალურად საუბრობდა რომ მას ჰქონდა კითხვები ამასთან დაკავშირებით მაგრამ დღეს უბრალოდ ან მოარტყეს პარტიაში ან ცოტა მკაცრად დაელაპარაკეს და დღეს უკვე გამოვიდა აი ხო იურისტები უყურებენ ჩემს ეთერს მეც იურისტი ვარ დინარაძეც იურისტი და ვინც ამას გააправებს კი ბატონო გვითხრა ადამიანს აქ გაყალბებული თუ ეს ასეა თუ ეს ასეა თუ არა და აღწელი არ ემთხვევა ბუნებრივია თუ არა და აგვიხსნა ან მასაა გაყალბებული ამ შემთხვევაში ან უნივერსიტეტმა გააყალბა ყველა შემთხვევაში განათლების დამადასტურებელი დოკუმენტი თუ ეს ნამდვილია არის ყალბი გამყალბებელი იქნება ან ერთი მხარე ან მეორე მაგრამ ეს არის ყალბი დღეს შაობა თადუმაძის ზოგადად არათუ უზენაეს სასამართლოში გამწესებაზე უნდა ისმოდეს ხალხო კითხვები. დღეს შაუა თადუმაძე უნდა იყოს გადამდგარი გენერალური პროკურორობიდან. ხადიამ სწორად ახსენა. ეს არის საფუძველი. ბუნებრივია, ეჭვები გაჩნდა. ეს არის ქვეყნის მთავარი ბრალდებელი და დღეს ქვეყნის მთავარი ბრალდებელი გვეუბნება, რომ თურმე ამასთან დაკავშირებით კითხვები არ არსებობს. თქვენ სწორად დაუსვით. ელემენტარულად დაბადების მოწმობაში რო ცდომილებაა. ასობით და ათასობით განაჩენია ამაზე დამდგარი. რატომ აძლევენ ამ ხალხს პასუხისგებაში? ამინისტირებულიც ხია ეს მუხლი, იმიტომ რომ ვერ აუდიოდნენ. ვერ შემთხვევით არ მიხსენებია სპორტსმენებთან დაკავშირებით, ვერ აუდიოდნენ. და აქ თავარი რა არის, იცი? მე მინდა მივმართო თუ ბუნებაში არსებობს შალვა თადუმაძის კურსელები. ხალხო არ გეცოდება თუ ასეთები ხარ ბუნებაში არ გეცოდება ეს ადამიანი იმიტომ გამოდი და თქვით რომ ჩემი კურსელი იყო მე რომ მქონდეს პრობლემა ინგა თქვენ რომ მქონდეთ პრობლემა 5-6 კურსელი არ გამოვარო ამას არ იტყვის კაცო გას გრიპით საიდუმლოა ერთ გამაგებიეთ გრიპით საიდუმლოა ეს ამ ყველაფერს და ინგა სანამ დავასრულებ აქ მეორე ნაწილია ინგა ეს ერთი დიპლომთან დაკავშირებით რაც ეს უბრალოდ წარმოუდგენელი რამ არის რომ ქვეყნის ეს ჩვენი დასავლელი პარტნიორები ამას ყველაფერს უყურებენ ხო მოდი დიპლომზე გავჩერდეთ და ის კითხვა მაინტერესებს რომური საკითხთან დაკავშირებით სახელმწიფომ გუშინ ისეთი პოზიცია დაიკავა ხალხო რომ ეს არის უბრალოდ კატასტროფა საქართველოს თავარი პროკურორი გუშინ გვეუბნებოდა რომ გასარკვევია გომუნმა როგორ დაკარგა თვალიო პირდაპირ სრული პასუხისგებლობით ვაცხადებ. არ არსებობს ვერავინ ვერ მიმიტიდეს და პირდაპირ გეუბნებით. ნორმას იმასთან დაკავშირებით, რომ გომური დღეს არ არის პასუხისგებაში მიცემული. მხოლოდ ერთ შემთხვევაში არ შეიძლება პასუხისგებაში გომური მიეცეს. თუ
და თუნდაც თქვენი კოლეგა ამ შემთხვევაში ბაღაშვილი ასევე სულაშვილი რომელსაც თვალი დაარკარგა. პასუხს ვაგებ ჩემს სიტყვებზე. თუ ადამიანი ახორციელებდა ამ შემთხვევაში გომური სულაშვილი ახორციელებდა კონკრეტულ პირზე თავდასხმას და ის კონკრეტული პირი მოქმედებდა აუცილებელი მოგერების ფარგლებში, მაშინ არ იქნება ადამიანი დაზარალებული. ისინი იურიდიულად გვეუბნებიან ამას ვიძიებთ. აი ამას ვიძიებთ, ამას გვეუბნებიან. როგორ შეიძლება ამას ღიად ვამბობ? რაზე უნდა ვილაპარაკო? როგორ შეიძლება თვალებდათხრილი ადამიანები არ იყვნენ დაზარალებულად ნაცნობი. თამარ, მოდი თქვენთან გადმოვალ, მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. მე მინდა ჯერ აი დიპლომის თემას შევეხოთ. ლევანი ამბობს, რომ წესით ამდენი ხანი უკვე უნდა იყოს გადამდგარი გუშინდელის სკანდალის შემდეგ გენერალური პროკურორი. თქვენ თუ გაგიჩინათ იმის განცდა ამ მოსმენებმა, რომ გაყალბებული დიპლომით ყავს გენპროკურორი? მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. საინტერესო დებატები წარიმართა და იმედია მომეცემა საშუალებას დავასრულო ჩემი სიტყვა. ახლა აქ იყო საუბარი იმაზე, თუ როდის დაიწყო ბატონმა შავლასადუმაძემ სწავლა და როდის დაასრულა. ეს ნამდვილად არის 1994 წელი, იმიტომ რომ მანამდე ეს უნივერსიტეტი არ არსებობდა და მან დაასრულა უნივერსიტეტი 1998 წელს, ანუ გამოდის 4 წელი, მაშინ როცა უნდა გამოდიოდეს 5 წელი. ჩვენ ხო ამას ვიძახით, იმიტომ რომ მაშინდელი განათლების შესახებ კანონით იყო 5 წლიანი სწავლება, რომელიც უთანაბრდებდა ახლანდელ მაგისტრის დიპლომს. ეს ნამდვილად ასე იყო, თუმცა ჩვენ აქ არ გვიხსენებია ჯერჯერობით ერთი ფაქტი, ის ფაქტი, რომ ამჟამად მოქმედმა გენპროკურორმა მაშინდელიას ინსტიტუტი დაასრულა ექსტერნის წესით. ექსტერნი რას ნიშნავს? ხო, უფრო ადრე, მას 5 წლით ადრე დაესრულებინა. ეს ხო არ იქნებოდა ექსტერნის წესით დასრულებული. მან რახან ადრე დაამთავრა 4, 3 თუ 2 წელში, რაც არის ყოველ შემთხვევაში და ამ შემთხვევაში 4 წელი გვაქვს. აქედან გამომდინარე გამოდის ისე, რომ მან უნივერსიტეტი დაამთავრა 1998 წელს, ხოლო სწავლის დაწყების წელიწადად ჩაეწერა მას 1993 წელი, მიუხედავად იმისა, რომ ეს უნივერსიტეტი დაარსებული იქნა 1994 წელს. ასევე მინდა აღვნიშნო ის, რომ შალვა თადუმაძეს როგორც ამ ხელისუფლების, ასევე წინა ხელისუფლების პირობებში ძალიან ბევრ თანამდებობებზე მუშავია. აი ბატონმა გიამ საერთაშორისო ორგანიზაციები ახსენა. 2000 უკაცრავად 3-4 წლებში თავდაცვის სამინისტროში ეკავა იურიდიული დეპარტამენტის მოადგილის თავმჯდომარე. კი ბატონო, მე ხა სწორედ მაგის თქვენს ვაპირებდი, რომ ანო ქრუაშვილი 3-4 წლებში, ხო? საერთაშორისო იურიდიული დეპარტამენტში, ხო? იმათაც შეეშალა, ხო? იმათაც შეეშალა. ანუ გენერალური პროკურორი ესე იგი იმათაც შეეშალა. უკაცრავად თამაშობინოთ პირველად ხოს ეთერში მოგცემ საშუალებას რომ დაუსვა. სწორედ ამის თქმა მინდოდა, რომ საერთაშორისო ორგანიზაციების გარდა მას საჯარო სამსახურშიც უმუშავია, უფრო დიდი პრაქტიკა კერძო საქმიანობაში აქვს და არასდროს მისი დიპლომის საკითხი, მისი კვალიფიკაციის საკითხი არასდროს არ დამდგარა. ის კრიტერიუმები, რაც ახსენეთ უკვე, ხო, კეთილსინესიერების და კომპეტენტურობის კრიტერიუმები, რაც საერთო სასამართლოების შესახებ კანონით არის გაწერილი, ფაქტია, რომ კონკურსის ამ ეტაპამდე ყოველ შემთხვევაში ნამდვილად დააკმაყოფილა და აწი დააკმაყოფილებს თუ არ დააკმაყოფილებს, ამას უკვე პარლამენტი არასდროს არ შეიძლება. განსხვავებით, ხალბატონ თამარ, მე კარგად ვცნობ შალვას. ვიცნობ, წლებია, ვიცნობ და მე უბრალოდ წარმოუდგენლად მიმაჩნდა ეს ყველაფერი. მე შალვას ვიცნობ. ეს წარმოუდგენლად მიმაჩნდა ეს ყველაფერი. ერთი კითხვა მაქვს, როგორც თქვენთან იურისტი. დიახ. დაარსდა 94 წელს. კი ბატონო. ერთი დაგისვამ კითხვათ, როგორც იურისტი. უბრალოდ იურისტის პასუხი მაინტერესებს. დაარსდა იმ უნივერსიტეტი 94 წელს და დიპლომი გაიცა 93 წლით. შალი პასუხი მაინტერესებს. ყალბი არის თუ არა ეს? მოდი ახლა როგორც იურის გეკითხეთ. ანუ დოკუმენტი, კაცრი აღრიცხვის დოკუმენტი, როგორიც არის დიპლომი. ხომ მეტახობით რომ კაცრი აღრიცხვის დოკუმენტია. როგორიც არის დიპლომი. როდესაც უნივერსიტეტი არ არსებობდა, იმ წელიწადს გაცემული დიპლომით, იმ თარიღით გაცემული დიპლომი. არ ვიცი მე ვინ გააყალბა, შეიძლება უნივერსიტეტმა გააყალბა უნივერსიტეტმა, მაგრამ ყალბი არის თუ არა, გიჩენს თუ არა, კითხოს როგორც მინიმუმ. როგორც იურის ამას გეკითხეთ. პაპასუხები. მოდით ახლა მაშინდელი განათლების სისტემის ავკაბიანობაზე სისხლის სამართალზე გეუბნები. სისტემა არ მაინტერესებს. განათლების სისტემაში და საერთოდ სისხლის სამართალში რაც კი არსებობს, სიყალბე აი ახლა მოგწერეს, რომ 2060 წლებში დავით თევზაძე ყოფილა. სიყალბე, უკაცრავად. სიყალბე. ინგა, ბოდიში.
განათლების სისტემაზე არ გეკითხეთ, მე გეკითხებით იურისტს. სიყალბე ყოველთვის იყო სიყალბე. კომუნისტების დროსაც სიყალბე იყო. ამიტომ განათლების სისტემას თავი დავანებოთ. მე გეუბნებით სიყალბეს. კარგით, ლევან, გავიგეთ. ანუ არის თუ არა ყავდით. განათლების სისტემა ცუდი რო იყო გეთანხმებით. ახლა ცუდია. ზოგადად ახალგაზრდა ჭკვიანი ქალი ვწანდებით, ნამდვილად მე ყოველთვის გულშემატკივარი ვარ ქალების განსაკუთრებით და ახალგაზრდა ქალების და ძალიან გული მწყდება რომ თქვენ ახლა აქ ამართლებთ შალვა თადუმაძის სამართლებრივად თან, როდესაც ჩვენ არ ვართ შორ სამართლისგან, არც იურისპრუდენციისგან, ლევანი განსაკუთრებით არც მე და თქვენ მით უმეტეს ამართლებთ საერთოდ არალოგიკურ და საერთოდ დანაშაულებრივ სქემას. მე უბრალოდ გული მწყდება ეს ერთი, მეორე. განგიმარტოთ ანუ ჯერ ექსტერნატს რაც გულისხმობ. კი ბატონო, ბრძანეთ დიდ დროს მიცემ. ძალიან მარტივია. აი, არ ვიცი ხა ამდენი ახსნა რატომ უნდა გჭირდებოდეს, რომ ამ ადამიანს ზოგადად ეს უმაღლესი და ზოგადად იურიდიული სამართლებრივი განათლება არ აქვს. ძალიან მარტივია. თუ დაამთავრა ექსტერნატ, ეხლა ჩვენ ხო იმ განათლების სისტემაზე არ ვსაუბრობთ, რომელიც ყველა სარდაფში გახსნილი იყო უნივერსიტეტი და მე ძალიან კარგად მახსოვს ეს და რეალურად ჩვენ შემდეგი წლების დაუშვათ მანძილზე მოგვიწია გარკვეულწილად ზუსტად ამ მანკიერ-თვისებასთან ბრძოლა. ინგა გეხსოვება თქვენ საშუქებით და ასე შემდეგ. როდესაც ადამიანი ამბობს, რომ მე დავამთავრა ექსტერნატს და ადამიანი ამბობს, რომ ეს იყო 93 წელი. მე არ დამიმთავრებია ექსტერნატ, მაგრამ როცა დავამთავრე, იმ წელს ჩავაბარე იმ უნივერსიტეტში უმაღლეს სასწავლებელში, რომელიც არსებობდა, იურიდიულად არსებობდა, ძალიან მარტივია. თუ დაამთავრა 93 წელს ექსტერნატ და ესე იგი ჩააბარა, რა მნიშვნელობა აქვს სარდაფში თუ ჰაერში, თუ თვითმფრინავში, ჩააბარა უმაღლესი, რომელიც არ არსებობდა ფიზიკურად. მე მაინტერესებს, ეხლა არ მართლა არ მინდა რომ რაღაცა უფრო გასხივოსებული მომავალი ქონდეთ, ვიდრე შალვა თადუმაძის, ასე ვთქვათ, გამართლება ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ მართლა მონაცემები ხელს გიწყობთ, გონებრს ვამბობ. ამიტომ რეალურად თქვენ აი როდესაც ამბობთ, რომ ექსტერნატი დაამთავრა, ვინც ამთავრებს ექსტერნატს და აბარებს იმავე წელს, რატო ამთავრებენ ექსტერნატს, რომ იმავე წელს ჩააბარონ ზოგადად იმ ორგანიზაციაში, რომელიც სამართლებრივად კანონით არსებობს. მადლობა ხალხია, გასაგებია. ამიტომ რეალურად ჩემი ძალიან მარტივი კითხვა არის, ინგა, აი უმარტივესი, რომელიც ძალიან ბევრ ადამიანს გაუჩნდა და კიდევ ვიმეორებ, სხვა ზოგად უნარებზე საუბარი არ მაქვს, არც თემიდაზე, მოდი, არც იუსტიციაზე, არაფერზე. შეიძლება თუ არ იყოს თამარ გენერალური პროკურორი, რომელიც ბრალდებას, მთავარ ბრალდებებს, ბრალდებელი ქვეყნის აწერს ხელს სამართლებრივად უამრავი, მათ შორის ჩვენ გვიმარტავს საზოგადოებას, რომ სულაშვილი და გომური არ არიან დაზარალებული პირი. შეიძლება თუ არა იყოს ესეთი ადამიანი გენერალური პროკურორი, შემდეგ მთავარი მართლმსაჯულების წარმომადგენელი ქვეყანაში, რომელსაც ელემენტარულად იურიდიული განათლება კი არა, ყალბი მონაცემები აქვს. მადლობა, ეხლა უნდა ვაპასუხებთ თადუმაძეს თავი. თქვენ მიპასუხეთ უბრალოდ. აი თქვენ რას უნდა იყოს თუ არა ესეთი ადამიანი. მოდით მოусმინოთ, თუ შეიძლება თამარ მახარობლიძე უპასუხებს დასმულ შეკითხვებს და შემდეგ გიასთან ჯერ პირველი ლევანის და ჩემი კითხვა რომ შეიძლება თუ არა არარსებულ უნივერსიტეტში ჩააბარო სამართლებრივად ვკითხულობ, ჩვენ ხო არ ვკითხულობთ განათლების სისტემაზე. და მეორე კითხვა, თქვენ რას ფიქრობთ ეს რომ არ იყოს ქართული ოცნების წარმომადგენელი? აი ეს ორი კითხვაზე თუ შეიძლება გავკადნიერდები ინგა და ეს კითხვას დავუსვი. ძალიან სამწუხაროა თქვენი გულისწყეთა, ასევე ძალიან დიდი მადლობა კეთილი სურვილებისთვის, მაგრამ აი დასაწყისში მინდა აღვნიშნო, რომ მე აქ არავის მხარდასაჭერად არ ვარ მოსული და კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ შალვა თადუმაძეს მე პირადადაც საერთოდ არ ვიცნობ, მე როგორც ერთი რიგითი მოქალაქე და რიგითი იურისტი, კი, ლევანისგან განსხვავებით, ნამდვილად ერთი რიგითი მოქალაქე და რიგითი იურისტი, რომელიც აკვირდება ამ პროცესებს, გამოთქვამს ჩემ თავის მოსაზრებას. ადასწორებ ამნიშნით, სადაც გინდა დღევანდელი მოწმეთ მე ბატონ შალვას საერთოდ არ ვიცნობ და არ ვარ ანუ მის მხარდასაჭერად ასე ვთქვათ მოსული ანუ ეს აქედან მინდა აღვნიშნო ჩვენ ახლა ვისაუბრეთ ისე მიუბრუნდით იმ წლებს რა წლებშიც სწორად არარსებულ ორგანიზაციაში ჩაბარება ეს მიფასტობა არარსებულ ორგანიზაციაში ამ ადამიანს არ ჩაუბარებია არარსებულ ორგანიზაციაში როგორ ჩააბარა მან ჩააბარა ამ ინსტიტუტში 1994 წელს როცა ერთ შეიძლება დამასრულებინოთ ხო ანუ
არა უბრალოდ თუ გაინტერესებს ეს ახლა წამყვანის ფუნქცია შეითავსეთ და კითხვებს მისვამ ძალიან კარგი მაგრამ მინდა რომ პასუხი გავცე მას არ არსებულ ინსტიტუტში არ ჩაუბარებია მან 1994 წელს ჩააბარა ამ ინსტიტუტში როცა ის დაარსდა უბრალოდ დიპლომში არის მითითებული ის წელი რომელშიც არ იყო ხო ეს ინსტიტუტი დაარსებული ანუ არ არის აბა რას ნიშნავს ეს ექსტერნის წესი დამასრულებინა თუ შეიძლება ხალბატონო ანუ მოდით მე დავასრულებ პასუხს მე რა დამატებითი კითხვები დამისვით გეტყვით ხო მოდი მართლა პირველად ხო სტუმრად და მინდა რომ მიხვდეს ქართული დებატები რა რთულია არა როგორ 93 წელია განსხვავება როგორ კი ბატონო მე ხო არ გეწინააღმდეგებით ერთი წელი ნამდვილად არის განსხვავება კიდევ ერთხელ ვიმეორებ 94 წელს დაარსა ეს ინსტიტუტი ხოლო დიპლომში წერია 1993 წელი დასრულების წელად კი 1998 წელი მაშინ ეს სწავლების საფეხური იყო 5 წლიანი და უნდა ჩაწერა არ ჩაუბარებია 93 წელს ჩააბარა 94 წელს მაგრამ წერია იმიტომ რომ მას უნდა დაესრულებინა 5 წლიანი საფეხური როგორც ეს მაშინ აბა 98 წელს რომ დაასრულა ხო აი ძალიან ერთი წუთი დავასრულებ თუ შეიძლება ხო აი ძალიან მარტივი მათემატიკით თუ 98 წელს დაამთავრა მან ინსტიტუტი ხო და მას უნდა ესწავლა 5 წელი მაგრამ რეალურად ისწავლა 4 წელი ვინ ამბობს და თავად ამბობს კი მაგრამ ერთი წუთი თუ შეიძლება დავასრულებ ხო დაამთავრა უნივერსიტეტი 98 წელს და მას უნდა ჩაწეროდა დიპლომში 5 წელი იმიტომ რომ მაშინდელი სწავლების სისტემა იყო 5 წლიანი ახლა ხომ არის 4 წლიანი მაშინ იყო 5 წლიანი და ახლა 5 წლიანი უნდა ჩაწეროდა და ჩაეწერა 93 წელი მიუხედავად იმისა რომ ამ წელს ეს ინსტიტუტი არ იყო დაარსებული მაგრამ მას ნამდვილად უნდა ჩაწეროდა მაშინ 98 წელს არ უნდა დაემთავრებინა მას უნივერსიტეტი ამ წელს ხო კანონმდებლობა ექსტერნის წელს ხო ითვალისწინებდა კონკრეტული ეჭვდანილების კიცებულება არის დიპლომი თამარ ის თვითონ საუბრობს სხვა არავინ არ საუბრობს ამაზე კიცებულება დიპლომია ექსტერნის წესი მაშინ ხო არსებობდა არ უნდა ესარგებლა მაგრამ მამას ეს არის მაშინ 4 წლიანი უნდა ჩაწერო 98 წელი უნდა ჩაწერო სამართლებრივ ანაბანას გეკითხებით იურისტები ვართ დაარსდა 94 წელს ახსენით უკვე არა ერთი წუთით რა მაინტერესებს დიპლომი ყავდი არ თქვა თუ 93 წელს გაიცა კანონმდებლობით არსებობდა არ უნდა ესარგებლა ბატონო მეგონა 98 წელს 4 წელი რო ჩაწეროდა მას მიენიჭებოდა იურისტის კვალიფიკაცია თამა რა შუაშია რას ლაპარაკობთ ადამიანო გეუნებით ჩემო მან ისარგებლა ექსპერტის წესი და დაამთავრა გეუნებით მე 5 წლის მაგივრად 4 წელიწადში ხო თამარმა თავის საქმე დიდი მადლობა ხატია ეხლა გადმოვალ თქვენთან გიას მინდა რომ დაუსვა კითხვა თქვენ არ გაგიჩნდათ იგივე დიპლომის სიყალბესთან დაკავშირებით გია რომ გითხარით რომ ამ საერთაშორისო ორგანიზაციაში ეს არის არგუმენტი და ეხლა ნაცმოძრაობა რა შოუებს დადგავს ეგ არავის არ აინტერესებს ხო მათი ხარდაჭერების გარდა კულტურა იქონია ხო მათი ხარდაჭერების გარდა არავის არ აინტერესებს მოწყობს იქ რაღაცა მეშაირე რაღაცა რომან გოცილიძე რაღაცა შოუებს იქ შეიძლება სასტვენიანი შევიდეს რა ქვია ხოშტარია და ასე შემდეგ ეს არის მაგათი დღის წესრიგი კი ბატონო რომ ჩააგდონ და მაქსიმალურად დესტრუქცია გააკეთონ ეს არის მეტი არაფერი აწყობენ შოუს დიპლომი წლები გვახსოვს თეატრ ლუკიანზე იგივე იყო იგივე მეორდება შოუ ეს არის შოუ და შოუს ამყოფებენ ამ საზოგადოებას და მაყურებელს მარტივად ხოშტარია ბატონო ყვიდა რეკლამაზე უნდა გავიდე მეგობრებო ძალიან დარელაპარაკია და საუბარია ეხა ზოგადად ესეთი საუბრით ეხა ინგა ჩვენ საქმეზე ვსაუბრობთ აქ და ზოგადად გონია რომ საქმეზე ვსაუბრობთ ეს არის ძალიან ეხა ეს არის ძალიან მდარე საუბარი ეს ერთი მე ხა შემიძლია იგივე თქვა თქვენ პარტიაზე ხო მარტივად შემიძლია თქვენი პარტიის მდარე მესიჯი ხო დიპლომზე ვაპარაკობ თქვენი ხა კარგი ორკესტრირებულ პიარზე ნელაპარაკობ აქ რა და შეეხება წულობებს კარგი მოდი გაჩერდეთ თქვენი ლევან აცადე რა შეეხება ხო თემა და ეხლა იმას ძალიან დარე ისა გაქვთ მათ